დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ. დღეს 18 ივლისია. ჩვენიერი ზაფხულის დღე არის და იმედია ეს დღე იქნება მშვიდობის, ბარაქის, ბედნიერების მომტანი თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. ამას გულით და სულით გისურვებთ. BMG-ის გუნდის სახელით ჩვენ ტელეპიროზე მოვაუწყებლობთ ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. კი ასეა, დღეს ჩვენ ყველანი სოფიას მასპინძელი ქვეყნის შვილები ვართ. რობოტი სოფია, რომელიც საუდის არაბეთის მოქალაქე გასული წლის 26 ოქტომბერს გახდა. დიახ, სწორედ მასია საუბარი. მისი ტვინი სრულიად უნიკალურია, ხელოვნური ინტელექტით შექმნილი ჰუმანოიდი რობოტი მთელმა მსოფლიომ გაიცნო. ბევრი ინტერვიუც ჩამოარიგა ისეთ ცნობილ ჟურნალისტებს და ისეთ რეიტინგულ შოუებში მოხდა, რომლებზეც ბევრი ცნობილი ადამიანი ოცნებობს და აი წლობით შრომა სჭირდება საიმისოდ და რთული კარიერული ეტაპების სვლა რომ ამ შოუებში მოხდეს, თუმცა რობოტმა სოფიამ ეს მოახერხა. სხვათა შორის უილ სმითის მეგობარი სოფია დღეს ქართველების და საქართველოს წინაშე წარსდგება. ელენე ჩომახიძემ საგანგებოდ მისთვის კითხვაც კი მოამზადა და ერთ-ერთი იქნება იმ რამდენიმეთაგან შორის, ვისაც მისგან პასუხის მოსმენის შესაძლებლობა ექნება და ეს ყველაფერი სულ რამდენიმე წამში იქნება ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ასევე პირდაპირ ეთერში BMG-ის live stream-ით სოციალურ ქსელში, ამაზე უკვე სალომე ჭიპაშვილი იმუშავებს, იქნება პირდაპირ ტრანსლირება ფილარმონიის საკონცერტო დარბაზიდან, სადაც ასევე სოფია წარსდგება მსმენელის და მაყურებლის წინაშე open governance-ის ფარგლებში, სწორედ იქ გაიმართება კიდევ ერთი პრეზენტაცია სამიტზე, რომელსაც მსოფლიოს 70-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი ესწრება. როგორც გითხარით, ეს არის ღია მმართველობის პარტნიორობის სამიტის ერთ-ერთი თემა და განსახილველი კი იქნება ის, რომ თუ როგორ შეიძლება ხელოვნურმა ინტელექტმა რევოლუციური გარდატეხა მოახდინოს ადამიანებისთვის საჯარო სერვისების მიწოდების სფეროში. და მაინც ვინ არის სოფია? მე მინდა ძალიან მოკლედ გადავხედოთ მის ბიოგრაფიას. Okay, Sophia. I think you're ready. ეს სოფია ამ სოფლიოში პირველი რობოტი ქალი, რომელსაც სრულუფლებიანი მოქალაქეობაც კი მიანიჭეს. Good afternoon. საუდის არაბეთმა ესნაბიჯი საგანგებოდ ორგანიზებულ ბიზნეს შეხვედრაზე გადადგა და ამით გახდა პირველი ქვეყანა, რომელსაც მოქალაქე ქალი რობოტი ჰყავს. სოფიას გამოჩენამ გაოცებასთან ერთად საზოგადოების უკმაყოფილებაც გამოიწვია. სოციალურ ქსელში გამოჩნდა ბრალდებები, რომ სოფიას უფრო მეტი უფლება აქვს ვიდრე საუდის არაბეთში მცხოვრებ ქალებს. უფრო მეტიც რობოტს ჰიჯაბის ტარებასაც კი სთხოვდნენ. კრიტიკის მიღმა სოფია აქტიურია საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ერთ-ერთ შეხვედრაზე იყო მიწვეული, სადაც ხელოვნურ ინტელექტზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ სწორედ ის უკვე არსებული რესურსების რაციონალურად გამოყენებასა და გავრცელებას შეუწყობს ხელს. საინტერესოა, რომ სოფიას შემთხვევაში პასუხების წინასწარი პროგრამირება არ მომხდარა და ის იყენებს machine learning-ს, რაც კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთი დარგია, რომელიც რობოტებს წინასწარი პროგრამირების გარეშე ამუშავებს. შესაბამისად, სოფია პასუხებს ადამიანების სახის გამომეტყველების შესაბამისად სცემს. სოფია ჯერ მხოლოდ 2 წლისაა, ის 2016 წელს კომპანია Hanson Robotics-მა შექმნა. ჰუმანოიდ რობოტს 62 სახის მექანიზმი აქვს, ადამიანის მსგავსი ვიზუალი, ცევები და ემოციები, რომლებიც ადამიანებთან კონტაქტის დამყარებას უფრო უმარტივებს. ხოლო საუბარში მას ხმის სისტემა ეხმარება. ხო, მოკლედ ესეთი ამბავია, ეს მხოლოდ შესავალია, მეგობრებო, რაღაც დაგიმაოთ. სოფიას ჩვენ პირდაპირ ეთერში ველით, ის საქართველოშია, თბილისშია და სულ მალე უკვე პირდაპირ ეთერში იქნება ჩვენთან ერთად, როგორც გითხარით, პარალელურ რეჟიმში, აი, უკვე ჩაერთო ჩვენს დედაქალაქში გაეროს ცენტრალური ოფისის აგერ პირდაპირ ეთერს ვიღებთ, სადაც გაეროს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი უკვე პრეზენტირებას უკეთებს სოფიას, რომელიც მოახსენეთ, უკვე საქართველოში იმყოფება. იმედია გამოსვლები ამასთან დაკავშირებით, რომ ხელოვნური ინტელექტი და რობოტი საქართველოშია და სხვადასხვა გაუგებარი თემები არ იქნება. მოусმინოთ. And a fascinating reason to meet again.
something that has never happened before, and which gives us a really incredible opportunity to look into what the future holds for us. This morning, UNDP has the privilege to introduce our very special guest, Sophia, the most advanced humanoid robot in the world and UNDP's innovation champion. We have invited Sophia to take part in the OGP summit and to speak about how we can improve public services and make them more responsive to people, and how artificial intelligence can help change people's lives for the better. So the same as you, I'm very excited to hear what Sophia has to say to all of us. ეს გახლავთ ნილ სკოტი, რომელიც არის Hello, Hi, Georgia. Sophia It is great Zalaparagda being here ქართულად, with მე you აღარ today. ვარ საჭირო, I'm ცოტა very ხანი glad გავდა. that UNDP invited me to visit this amazing country. ის მადლობას უხდის ყველას, ვინც დაპატიჟა საქართველოში. ნილ სკოტი, რომელიც UNDP-ის წარმომადგენელია საქართველოში, სრულიად შოკირებული და ბედნიერია სოფიას პრეზენსით და მისი პასუხებით და რაც თავარია გამართული გამარჯობათი. Warm welcome. I look forward to meeting as many people in Georgia as possible. It's a მე ვიქნები privilege მხოლოდ და that მხოლოდ it's so ბედნიერი, short. I რომ only have შევხვდები 1 day. ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს საქართველოში და მექნება საშუალება ვეკონტაქტო მათ. ნილ სკოტმა უკვე მიმართა მედიას, რომ მათ აქვს საშუალება მიმართონ კითხვით ჰუმანოიდს. And do you enjoy your visit in Georgia? როგორ მოგწონთ I'm თქვენი learning a ყოფნა great deal about საქართველოში? your country and have felt very welcome here in Georgia. Thank you. I find your ancient language and alphabet intriguing and the sci-fi architecture of your glass-dome parliament building impressive. My creator David Hansen also designed my head to be open and transparent. I think it's one of my best features. მოგახსენებთ, რომ UNDP-ის ოფისიდან ნილ სკოტმა ზუსტად ეხლა დაამთავრა UNDP-ის I'm წარმომადგენლების honored to ხელმძღვანელობა this პრეზენტაცია და because I get to talk about უკვე reducing რობოტი poverty სოფია and პასუხობს hunger, ქართული promoting მედიის clean კითხვებს. energy and smart cities and gender equality. The 17 United Nations Sustainable Development Goals are სოფია critical ანონსებს for იმ our თემებს, world to be რომელზეც healthy for ისაუბრებს future generations. open And governance-ის research ფარგლებში robots such as და myself სულ რამდენიმე can წუთში achieve უკვე these ფილარმონიის goals საკონცერტო დარბაზიდან სამიტის ფარგლებში და აგრძელებს პასუხებს კითხვებზე, რომელსაც მას ქართული მედიის წარმომადგენლები უსვამენ. Oh, I have never been asked the gender question that way. ეხლა ცოტა იუცხოა კიდეც კითხვა ჰუმანოიდმა, ესეთი კითხვა ჩემთვის არავის არ დაუსვამს. As a robot, I find it intriguing. But back to your question, I like identifying as feminine. I've noticed more people ask me about women's rights, for instance, and I'm glad I have an opportunity to speak up about equality. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ქალბატონებო და ბატონებო, საინტერესო თემები და კითხვებზე პასუხები, რომელსაც სოფია აგრძელებს, იქ ცხადი არის BMG-ის რეპორტიორი ელენე ჩომახიძე, მინდა 2 წუთით კიდე მას მოусმინოთ და როგორც დაგიანონსეთ, ყველაფერს დანარჩენს რობოტი სოფიას მოგზაურობას შემდეგი 2-3 საათის განმავლობაში საქართველოში და მათ შორის მის დასწრებას open governance-ის სამიტზე, თქვენ უკვე პირდაპირ ეთერში იხილავთ ჩვენი ინტერნეტ სტრიმის საშუალებით. კარგი. ეს სტრიმი და ეს პირდაპირ ჩართვები გამორიცხულია, გამოვიდეს ხარისხიანი ინტერნეტის გარეშე, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში კი ინტერნეტის სისწრაფეს ბრიტანული პორტალი Cable ყოველწლიურად ითვლის და წინა წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია არის გაუარესებული. გასულ წელს ქვეყანა მსოფლიოში 70-ე ადგილს იკავებდა ინტერნეტის სისწრაფის გამოსათვლად პორტალმა 2017 წლის ივნისიდან 2018 წლის მაისამდე პერიოდი აიღო და 160 მილიონზე მეტი ფართოზოლოვანი კავშირის მომხმარებლის ინფორმაცია დაადარა ერთმანეთს. კვლევის მიხედვით საქართველოში 5 გიგაბაიტიანი HD ხარისხის ფილმის ჩამოწერას საშუალოდ საათი და 59 წუთი სჭირდება.
ამასთან საქართველოში ჩამოტვირთვის საშუალო სიჩქარე 6.25 მიასედი მეგაბიტია წამში. მსოფლიოში ყველაზე სწრაფი ინტერნეტი სინგაპურშია და საშუალო სიჩქარე 60 მეგაბიტია წამში და 5 გიგაბაიტიანი ფილმის ჩამოტვირთვისთვის საშუალო დრო სინგაპურში 11 წუთია საქართველოსგან განსხვავებით, სადაც როგორც გითხარით, სჭირდება საათი და 50 წუთი. კვლევაში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში სწრაფი ინტერნეტს ხელს უწყობს როგორც განვითარებული ციფრული ინფრასტრუქტურა, ასევე მისი შედარებით მცირე ზომის გეოგრაფია. ჩვენ რა გვჭირს ამაზე ალბათ კიდევ ბევრთან გვექნება სამსჯელი. განსაკუთრებით რეგულატორებთან მიუთითებენ, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება პირდაპირ არ აისახება ინტერნეტის სისწრაფეზე, კონკრეტულ ქვეყანაში მეორე და მესამე ადგილს შვედეთი და დანია იკავებენ. ათეულში ვერ მოხვდა ვერც გერმანია და ვერც ამერიკის შეერთებული შტატები, პირველი მათგანი სიაში 25 ადგილზეა, ხოლო მეორე დასახელდებულთაგან მე-20-ზე. მსოფლიოში ყველაზე ნელი ინტერნეტი თურქმენეთში, სომალში და იემენშია. ყველაზე სწრაფი ინტერნეტის მქონე ქვეყნების ათეული კი ასე გამოიყურება. როგორც მოგახსენეთ, პირველ ადგილზე გახლავთ სინგაპური. აი, ჩვენიერი გრაფიკაც, რომელიც არის წარმოდგენილი. შემდეგ ადგილს იკავებს შვედეთი, სადაც 46 მეგაბიტია წამში სიჩქარე, მესამეზეა დანია, მეოთხე ადგილს იკავებს ნორვეგია, რუმინეთი, ჩემო ბატონო, არის ხუთეულის შემკრები. არაჩვეულებრივი ბელგია 36.7 მეგაბიტი წამში, ნიდერლანდების სამეფო, თქვენთვის კარგად ცნობილი ჰოლანდია, ლუქსემბურგი, საშუალო სიჩქარე 35.1 მეგაბიტი, უნგრეთი და ახლა უნგრეთამდე თუ არა, ჯერსის კუნძული მოძებნეთ, დაგუგლეთ, იქაც ამბობენ, რომ ფანტასტიკურად იკვრება ყველაფერი და ჯერსის კუნძული კრავს სწორედ ათეულს, სადაც ყველაზე სწრაფი ინტერნეტია. ძალიან გვიჭირს ინტერნეტში, ეს ფაქტია, როგორც მის ხარისხში, ასევე მიწოდებაში, მაგრამ შედარებით გვაქვს პროგრესი ფრენებში. გაფრენებს არ გულისხმობ, ავიაფრენებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. პირველად ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე ქართულმა ავიაკომპანიამ უცხოურ ავიაკომპანიაზე მეტი მგზავრი გადაიყვანა. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს CIP, ანუ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო გვაწვდის ინფორმაციას, რომ მიმდინარე წლის 6 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტები ჯამში მოემსახურა 2 მილიონზე მეტ, ანუ 2.103.159 მგზავრს. გასული წლის 6 თვესთან შედარებით ეს მგზავრთნაყადი თითქმის 31%-ით არის მომატებული, ხოლო 2016 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მატება თითქმის 100%-იანია, 94%. ქართული კომპანიისგან რეკორდით პირველი 6 თვის განმავლობაში შესრულებული რეისების შედეგად გადაყვანილი მგზავრთნაკადების რაოდენობით დაფიქსირდა. ეროვნულმა ავიაგადამზიდავმა, ანუ Georgian Airways-მა უცხოურ ავიაკომპანიებზე მეტი მგზავრი გადაიყვანა და რეიტინგს თუ შევადგენთ ციის სათავეში საპატიო ადგილი 247.495 მგზავრით სწორედ მათ დაიკავეს. აი აგერ რეიტინგიც 12%-იანის და ჰქონდა Turkish Airlines-ს, თუმცა მისი გადაყვანილი მგზავრების ოდენობა 246.021-ია. მესამე ადგილზეა Wizz Air, მეოთხეზე Fly Dubai, მეხუთეზე Ukraine International Airlines და ათეულის შემდეგ ადგილებს მოყვებიან ურალის ავიახაზები, Aeroflot, Sibiri, Pobeda Airlines და ათეულს კლავს Pegasus. აი ესე საჰაერო გადაზიდვები წინსვლა გვაქვს და ეს კარგია. გზებზე გვიჭირს გადატვირთულობის გამო უფრო მეტად გვიჭირს იმდენად, რომ ჰაერში ავტომანქანების გადაადგილება საცობში გაჭედვის ყველა ჯერზე ალტერნატივას სიამოვნებით მივიღებდით. ფრინავი მანქანების ამბავს არ ამგონია ანუკა ჯოხაძე საქართველოზე გვიმზადებდეს, მაგრამ ვატყობ აქაც საინტერესო ამბავია. მოკლედ, შეერთებულ შტატებში კანადურმა სტარტაპმა ერთადგილიანი ფრინავი მანქანის Blackfly-ის პროტოტიპი წარადგინა. ეს უკვე აღარ არის ილუზია. მანქანაზე კომპანია 10 წლის განმავლობაში მუშაობდა და მთლიანობაში სატესტო რეჟიმი ფრინავმა მანქანამ უკვე 1400-ზე მეტი ფრენა განახორციელა და ამ სატესტო რეჟიმში მან 19300 კილომეტრი დაფარა. ფრინავი მანქანის სიგრძე, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, 4 მეტრია, ხოლო სიმაღლე დაახლოებით 2 მეტრი. ინოვაციური ავტომობილი გათვლილია ერთ მგზავრზე, ვაგლახ, რომლის წონა 113 კილოგრამს, ვაგლახ 2, არ უნდა აღემატებოდეს, ხოლო სიმაღლე 2 მეტრს არ აღემატება თავად ავტომობილის. ახალი პროდუქტი ელექტროძრავზე მუშაობს და დამუხტვის შემდეგ მას
ჩემი მანქანის არ იყოს მხოლოდ 40 კილომეტრის გავლა შეუძლია. ხოლო რაც შეეხება სიჩქარის მაქსიმალურ რაოდენობას, ის 62 კმ/სთ-ია. ქართველები როგორ აითვისებენ თან ფრენისას, როგორ დასჯერდებიან მარტო 62 კმ/სთ-ს, არ ვიცი, მაგრამ ინოვაციური პროდუქტის ყიდვა კანადაში 2019 წლიდან გაიცათ უკვე შესაძლებელი იქნება და კანადური სტარტაპ კომპანიასთან ერთად მომავლის მანქანაზე კიდევ მრავალი სტარტაპი და ავტომწარმოებელი მუშაობს. ჩვენ შესაბამისად ამ ყველაფრის დაგეგმვისას დღევანდელი 4-შაბათი საქმიანი დილის, ვინ თუ არა ანუკა ჯოხაძესთან ერთად გადავხედეთ ამ არაჩვეულებრივ ინდუსტრიას და სწორედ ანუკა გვეტყვის ვინ არიან ის ძირითადი მოთამაშეები, რომლებიც შემოდიან ბაზარზე და იმედია ამასობაში ანუკაც მყავს. დილამშვიდობის ანუკა, ვინ არიან ის ძირითადი მოთამაშეები, რომლებიც Black Flies, რომელიც უკვე ფაქტია, რომ ავანგარდშია და ლიდერია, გაუწევენ კონკურენციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ავტოინდუსტრიის აღიარებული ლიდერიც არის ამ თემაში ჩართული. გიორგი, რაც დრო გადის, სულ უფრო იზრდება იმ კომპანიების რიცხვი, რომლებიც მფრინავი ავტომობილების პროტოტიპებზე უკვე მუშაობენ, როგორც ჩვენ აღნიშნე, ერთ-ერთი ასეთი კანადური სტარტაპ პროდუქტი Black Fly-ია, თუმცა იმავე იდეის განხორციელებას Toyota Motors-იც გეგმავს, რომელიც მფრინავი მანქანის SkyDrive-ის გამოშვებასაც უახლოეს პერიოდში უკვე დაანონსა და უახლოეს პერიოდში გამოუშვებს კიდეც. როგორც კომპანია აცხადებს, პროდუქტის სერიული გამოშვება 2018 წლის განმავლობაში დაიწყება. რაც შეეხება ინოვაციური პროდუქტის მახასიათებლებს, ისიც კანადური სტარტაპის მსგავსად ერთადგილიანი იქნება, ხოლო მისი სიგრძე და სიგანე 2.19 და 1.3 მეტრი იქნება. მაქსიმალური სიჩქარე 100 კმ/სთ, ხოლო ფრენის სიმაღლე კი 10 მეტრი იქნება. ხო, ანუკა რა მაინტერესებს ჯამში, რომ საინტერესოა SkyDrive-ის ჯამური საინვესტიციო ღირებულება რა არის? შენ ამას მოიკითხავდი, დარწმუნებული ვარ. გიორგი, კომპანიამ პროდუქტზე მუშაობა ჯერ კიდევ 2012 წელს დაიწყო და პროექტში Toyota-ს ინჟინრები იყვნენ ჩართულები. მისი ჯამური საინვესტიციო ღირებულება, რომელიც პროდუქტის დიზაინსაც მოიცავს, 9.5 მილიარდი ამერიკული დოლარია. იმის გათვალისწინებით, რომ Toyota 2020 წლის ოლიმპიადის მხარდამჭერია ტოკიოში, კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, მფრინავი ავტომობილი ცერემონიალის გახსნის მთავარი დეტალი იქნება. ნიდერლანდული კომპანია Pirveli საშუალებას მოგცემს ახალი პროდუქტით გადაადგილება როგორც გზაზე, ისე ჰაერში შევძლოთ. მანამდე ნახსენები ავტომობილებისგან განსხვავებით ამ პროდუქტით გადაადგილება 160 კმ/სთ სიჩქარითაა შესაძლებელი. ავტომობილის სახელწოდებით Liberty სამართავად არა მარტო ჩვეულებრივი მართვის მოწმობა, არამედ ფრენის ლიცენზიაც კი დაგჭირდებათ. თუ არის ცნობილი, მაინც როდის იგეგმება ბაზარზე ნიდერლანდური კომპანიის პროდუქტის გამოჩენა? მე გეოგრაფიას ვცდილობ დავაახლო საქართველოს. გიორგი, როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, ინოვაციური მანქანები ბაზარზე 2018 წლის ბოლოს გამოჩნდება, ხოლო მანქანის პირველი მყიდველები მას საჩუქრად მიიღებენ. საინტერესოა ღირებულებაც, რომელიც პირველი 90 მანქანის შემთხვევაში 500.000-დან 600.000 ევრომდე იქნება, ხოლო შემდგომი ფასი 300-დან 400.000 ევრომდე შემცირდება. ასევე სლოვაკური კომპანია Aeromobilmats უკვე დაიწყო მფრინავი მანქანების შეკვეთების მიღება. კომპანიამ პროტოტიპზე მუშაობა 2012 წელს დაასრულა და ამ წელსვე განახორციელა სატესტო გაფრენიც. ხოლო 2015 წელს განხორციელებული ფრენა კრახით დასრულდა. ავტომობილი 310 მეტრის სიმაღლიდან ჩამოვარდა, დაზიანდა ავტომობილი, თუმცა პილოტი გადარჩა. რაც შეეხება ავტომობილის მაქსიმალურ სიჩქარეს და გზაზე გადაადგილების შემთხვევაში 160 კმ/სთ-ია, ხოლო ჰაერში ფრენისას დაახლოებით 360 კმ/სთ სიჩქარესაც კი ავითარებს. ავტომობილის დიზაინი ძალიან ჰგავს თვითმფრინავის კაბინას, მანამდე ნახსენები ავტომობილებიდან განსხვავებით კი ამ შემთხვევაში ორი მგზავრის გადაყვანაა შესაძლებელი. ასევე საინტერესოა ისიც, რომ ტაქსების კომპანია Uber-მაც განაცხადა მფრინავი ავტომობილების გამოშვებაზე. მათ თქმით 6 წლის შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება მფრინავი ტაქსებითაც გადაადგილება. მგონი საინტერესოა. ხო და ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად რამაც დამაინტერესა ტარიფის ამბავი. ტარიფის ამბავი როგორ იქნება Uber-ის შემთხვევაში, ან ტაქსის შემთხვევაში? მეც ეს ინფორმაცია რომ მოვიცი, პირველი ეს დეტალი მაინტერესებდა და საინტერესო აღმოჩნდა, რომ გზავრობის საფასური, როგორც კომპანია აცხადებს, არ შეიცვლება და ჩვეულებრივად გზაზე გადაადგილების ფასი სტოლი იქნება. გერმანული კომპანია ასევე CarPlane-იც აცხადებს, რომ გამოუშვებს ერთადერთ მფრინავ ავტომობილს, რომელიც ამ ეტაპზე სერტიფიცირებას უკვე გადის. გაყიდვები CarPlane-ის შემთხვევაში 2019 წელს დაიწყება. ზოგიერთი კომპანიის გეგმები კი უფრო გრძელვადიანია. მაგალითად
2030 წლისთვის, როცა მსოფლიოს 51 მეგაპოლისში 5 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, გადაადგილება ავტომობილებით გზებზე კიდევ უფრო გართულდება. Pop-up-ი არის მექანიზმი, რომელიც საშუალებას მისცემს ადამიანებს საჰაერო საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდნენ. ის ერთგვარი კაფსულაა, რომელსაც დანიშნულების ადგილზე მგზავრები მიჰყავს, მათი მიყვანის შემდგომ კი ავტომატურად ბრუნდება საწყის სადგურზე და ელოდება ახალ მიმართულებას გასასვლელას და მგზავრებს. მინდა გითხრა, რომ შენი ჩართვის პარალელურად ანა ლაპიაშვილი თქმულობდა ამ ელექტრომობილის შემხედვარე, მფრინავი ელექტრომობილის შემხედვარე, მაგრამ როგორც კი გაიგო, რომ მისი საწყისი საფასური, საწყის ეტაპზე მაინც იქნება BMG-ის წლიური ბიუჯეტის ტოლი ამის, ამიტომ მასში ეს ასე ვთქვათ მოთხოვნა ამ ელექტრომობილზე ავიამობილზე იქ. ჯერა რომ ანა იქნება პირველი, ვინც ანა იქნება პირველი და მეორე იქნები შენ და პირველი იქნები შენ, ვინც მას ჩაუждები ამ ფრინავ ავტომობილში საქართველოში და კიდე თქვენნაირები ბევრი იქნებიან ზეცაშიც და მიწაზეც. მადლობა ანუკა ჩართვისთვის და ეს დამაიმედებელი ეპილოგიური ნაწილისთვის. ეს ანუკა ჯოხაძე იყო, ზეციდან დაშვებულებმა დედამიწაზე მყარად დამაგრებულ რკინიგზას მიუხედოთ თქვენს გახარებას. მის მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა სამწუხაროდ კვლავ მცირდება. წლის პირველ ნახევარში რკინიგზამ 5 მილიონ ტონაზე მეტი გადაზიდა, ნაცვლად გასული წლის ანალოგიური პერიოდისა. ანუ 5 მილიონ 21,000 ტონა იყო, ხოლო გასულ წელს იყო 5 მილიონ 264,393. აქედან ადგილობრივ ტვირთებზე 935,194 ტონა მოდის, ექსპორტზე 611,000 ტონა მოდის, იმპორტზე კი 1,431,000. ტრანზიტული ტვირთების რაოდენობა ტონაში 2,27,000-ია და წლის პირველ ნახევარში რკინიგზამ 27,684 კონტეინერი გადაზიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 12,000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელია. რკინიგზამ წლის 6 თვეში 1,622,542 ტონა ნედლი ნავთობი და ნავთობპროდუქტები გადაზიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 684,806 ტონით ჩამორჩება. რკინიგზამ მარცვლეული ამ გადაზიდულ საშუალებას არის 260,000, ეს სხვა შორის არის 103,000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელი, შემცირებულია შაქრის გადაზიდვის მაჩვენებელი და მან 154,153 ტონა შეადგინა. ეგ არაფერი. ეხლა ხო ტარიფით დაუკელით აგარას და ეს მაჩვენებელიც გაიზრდება. გაზრდილია რკინისა და მანგანუმის მადნების გადაზიდვის მაჩვენებელი 209,258 ტონა და ასევე გაზრდილია ფერადი ლითონის მადნის გადაზიდვის მაჩვენებელი 290,854 თემა. მნიშვნელოვანი თემა, რომელიც უკლებრივ ყველას გვაღელვებს, თუმცა მიზეზებით, სხვადასხვა მიზეზებით ცხადია, მაგრამ იგი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ააშენებს თუ არა ცენტრ პოინტის დაუსრულებელ მშენებლობებს კომპანია M კვადრატი, ეს მხოლოდ ახალ სეზონზე, ანუ 5 ოქტომბერს გახდება ცნობილი. BMG-ის დეველოპერულ კომპანიაში განუცხადეს, რომ ცენტრ პოინტს კონკრეტული ვადა მისცეს, რათა დაზარალებულ მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებები გააფორმონ. კონტრაქტით მშენებლობის ვადები თავიდან უნდა განისაზღვროს და 5 ოქტომბერს არის დედლაინი იმისთვის, რომ ყველა წინა პირობა შეასრულონ, რაც წინასწარ ხელშეკრულებაშია გაწერილი. ეს არის მიწების გამიჯვნა, მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებების გაუქმება და ძველის გაუქმება და ახალის დადება და ასე შემდეგ. მთელი რუტინა. თუ ამას გააკეთებენ, მაშინ ჩვენ დავიწყებთ დაუსრულებელი მშენებლობების დასრულებას. ესეთი M კვადრატის პოზიცია და თუ შედგა ეს შეთანხმება, ჩათვალეთ, რომ ჩვენ მხოლოდ შემსრულებელი კომპანია ვიქნებით. ანუ ცენტრ პოინტი დაიქირავებს M კვადრატს უძრავი ქონების სანაცვლოდ. და ესეთი სქემა არის და ეს განუცხადეს BMG-ის კომპანია M კვადრატში. გასულ კვირას კი ქართული კომპანიების კორპორატიული ევროობლიგაციების შემოსავლიანობას გადავხედოთ, იგი მცირედით გაიზარდა. Galten Tagarti აქვეყნებს მონაცემებს, რომ საქართველოს ბანკის ჯგუფის ევროობლიგაცია დაიხურა 6%-იანი შემოსავლიანობით, ანუ საუბარია 99,800-ზე ფასზე. საქართველოს ბანკის ლარში დენომინირებული ევროობლიგაცია დაიხურა ფასით 100,500, აქ 0,15%-იანის და გვაქვს. წინა კვირასთან შედარებით შემოსავლიანობა 10,7%-ია. Კომპანია საქართველოს კაპიტალის ევროობლიგაციების ვაჭრობა შედგა და დაიხურა ფასით 94.3, 7,4%-იანი შემოსავლიანობით. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ევროობლიგაციები დაიხურა ფასით 101.6, აქ შემოსავლიანობა 6,1%-ია. მოდი შევხედოთ საქართველოს რკინიგზის ევროობლიგაციასაც, იგი ივაჭრებოდა $106, დიახ, კი ბატონო. და 6%-იანი შემოსავლიანობით არის დღემდე
ეს ობლიგაცია განთავსებული. და ერთობლიობაში რომ გადავხედოთ სურათს, რომელსაც თავს უყრის GBC, ესეც ცხადია გალტენ-დაგარტის ინფორმაციაზე დაყრდნობით, გადავხედოთ რა ხდება ქართულ კომპანიებზე, რომლებიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე ვაჭრობენ. ლონდონში გასულ კვირას საქართველოს ბანკის და ჯორჯია კაპიტალის აქციები გაძვირდა, TBC-მ და ჯანდაცვის ჯგუფმა კი ვაჭრობა წითელ ზონაში დაასრულეს. გასულ კვირაში BGO-ს 273,000 აქცია არის ნავაჭრი. ეს არის დიაპაზონი ფუნტ სტერლინგში 17.9-დან 18.9-მდე ფუნტ სტერლინგში. TBC-ს 88,000 აქცია გაიყიდა. აქაც დიაპაზონი არის 17.1 და 17.8. აქაც ფუნტ სტერლინგია, ცხადია, როცა ლონდონის საფონდო ბირჟაზეა საუბარი. საინვესტიციო კომპანია ჯორჯია კაპიტალი. მისი ფასი 10.1-დან 11.9 ფუნტ სტერლინგამდე ეტრიალებდა. ეს დიაპაზონი იყო, გარიგებები 641,000 აქციაზე დაიდო და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 59,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. აქ მისი თითოეული ფასიანი ქაღალდის ფასი 2.6, 2.9 იყო. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული კომპანიების ჯამური კაპიტალიზაცია 3 მილიარდ 434 მილიონი დოლარია. აქედან TBC არის 1.240 მილიარდი. უკაცრავად 1.240 მილიონი მიმოპატიეთ, თუმცა სულ არა ვარ წინააღმდეგი, გქონდეთ ეს მილიარდები, მეტი მილიარდები ქართულ კომპანიებს. BGO 1.206 მილიონი. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი წარმოდგენილი არის 456 მილიონით და CGO არის წარმოდგენილი 532, თუ არ ვცდები, 532 მილიონით. აი, რაც შეეხება სიახლეებს სხვა ქართული ბანკებიდან, დღეს მე მხოლოდ ერთ შევეხები. ქართულ წლის პირველი ნახევარი 3 მილიონი ლარის მოგებით დაასრულა. ბანკს სასესხო პორტფელი შემცირებული აქვს 30 მილიონით, 830 მილიონ ლარამდე, გაზრდილია დეპოზიტების პორტფელი. 1 ივლისისთვის იგი 638 მილიონ ლარს შეადგენს და ბანკის საზენდამხედველო კაპიტალი 400 მილიონით აღემატება ამ შემთხვევაში. ყველაფერი დანარჩენისთვის თქვენ უნდა იკითხოთ Forbes Banker და მან ნახავთ ყველა და ნებისმიერ ტიპის რეიტინგი, რაც კი ეხება კომერციულ ბანკებს და მთლიანად ქართულ საფინანსო სისტემას. და აქვე კიდევ ერთი სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი ინფორმაციით 2018 წლის ივნისში შაშანდელ პერიოდთან შედარებით ექსპორტი 32%-ით, ანუ 75 მილიონი დოლარით, ხოლო იმპორტი 20%-ით, 127 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. 2018 წლის ივნისში საქართველოს საქონლის ჯამში ჯამურმა ექსპორტმა 309 მილიონი დოლარი შეადგინა, ხოლო იმპორტმა 771. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 462 მილიონი დოლარი იყო. ეს დამაფიქრებელი არ არის, მაგრამ ყურადღება მისაქცევია იმ კუთხით, რომ 2017 წლის ივნისის უარყოფით ბალანსზე 52 მილიონი დოლარით მეტია. 6 თვის ჯამში 2018 წლის იანვარ-ივნისში ექსპორტი ჯამურად 29%-ით არის გაზრდილი, ხოლო იმპორტი 23%-ით. სავაჭრო დეფიციტი კი, აი ის რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის გაზრდილი 19%-ით, ანუ 455 მილიონი დოლარით. მე მგონი დროა ჩავხედოთ კიდევ რა ამბები გველის ესეთი საქმიან დილაში. 18 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ზუკან ემსაძე. გვესტუმრება გუგა ხუნძაკიშვილი, ბექა მოდრეკილაძე. ალექსი პეტრიაშვილის სტუმარი ანტონიო ბარტოლი იქნება. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე უმასპინძლებენ მიხეილ ხარაც და ლექსო გუგავას. დილა საქმიანია TV პირველზე. საქართველოს კონკურენციის სააგენტომ Citroen Georgia-სთან დაკავშირებით, თუ ესეთი კომპანია არსებობდა, მოკვლევა დაასრულა. ვინ და რატომ გადაღება აბანოთუბანში შენობა უცნაური ფერის აღებავით? საქართველოში ავოკადოს მოხმარება იზრდება. ავოკადო. ანა დილომშვიდობისა, სოფიამ მთლიანად გადააწყო ჩვენი საქმიანი დილის პროლოგის ნაწილი. ბიზნესის სიახლეებამდე, რომელზეც ვიცი აქცენტირებას რაზეც გააკეთებ, რა შეგიძლია კიდევ გითხრა, რა სიახლეებთან გვაქვს საქმე ამ 18 ივლისს?
ნუ პრინციპში ყველასთვის საინტერესო ამბავი, რომელიც მათ შორის ჩვენი პროფილის მედიისათვის ასევე გარკვეულ გადაკვეთას წარმოადგენდა, გუშინ ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის ყოფილ მინისტრებთან დაკავშირებული ინფორმაცია იყო. ამ თემაზე კონკრეტიკა ნაკლებია, მაგრამ ფაქტია, საგამოძიებო უწყობა მედიასთან ოფიციალურად ადასტურებს, რომ ალავიძე და ქუმსიშვილი დიდი ოდენობით თანხის მითვისების საქმეებზე პროკურატურაში გამოიკითხნენ. მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში გამოძიება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ცალკეულ მოხელეთა მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მართსაწინააღმდეგო მითვისება გაფლანგვის ფაქტებზე მიმდინარეობს. საქმეზე გრძელდება გამოძიება და შედეგების შესახებ დამატებით ეცნობება საზოგადოებას. ასეთი განმარტება მოვისმინეთ პროკურატურისგან. უпростоრად წავიკითხეთ. რა თქმა უნდა, ეს ამბავი ჩვენც მოვიკითხეთ, გადავამოწმეთ და დაუკავშირდით იმ ადამიანებსაც, ვინც ამ საქმეში არიან დასახელებულები ან შესაძლოა ფიგურირებდნენ. ვისი კომენტარი ღიად შეგვიძლია მკითხველს და შესაბამისად მაყურებელსაც მივაწოდოთ, ასეთი არის. გზების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი გიორგი სეთურიძე, ეკონომიკის ექს-მინისტრი დიმიტრი ხუმსიშვილის და ინფრასტრუქტურის ექს-მინისტრი ზურაბ ალავიძის პროკურატურის მიერ გამოკითხვაზე ინფორმაციას აღმოჩნდა, რომ არ ფლობდა. მან BMG-სთან თქვა, რომ მისთვის ეს ფაქტი უცნობია და თავად არანაირ გამოკითხვაზე პროკურატურაში არ ყოფილა. ზურაბ ალავიძემ თავად დაადასტურა საღამოსკენ, რომ იყო გამოკითხვაზე, მისი განმარტებით უწყებაში შეკითხვები ეხებოდა ტენდერებსა და შესყიდვებს. ამ გამოკითხვაზე თავად ამბობს, რომ მის თანამდებობაზე დანიშნამდე და ასევე შემდგომ პერიოდში ტენდერებზე გამარჯვებულად გამოვლენილ კომპანიებს და შემსყიდველებთან დაკავშირებით იყო ძირითადი ინფორმაცია. გამოძიებას მან მიაწოდა მის ხელთ არსებული სრული და ამომწურავი ცნობები, რაც მას გააჩნდა. თავად ალავიძე ამას ამბობს. მიმდინარეობს გამოძიება, დამატებითი კითხვების არსებობის შემთხვევაში კი ალავიძე აღნიშნავს, რომ ნებისმიერ კითხვას გასცემს პასუხს. დიმიტრი ხუმსიშვილს გუშინ სხვათა შორის პირველი ჟურნალისტი საღამოსკენ დაუკავშირდა, როგორც კი პროკურატურისგან დადასტურება მივიღეთ. მცირე სატელეფონო საუბარი შედგა და მოდი მოვისმინოთ რა განაცხადა პირველი კომუნიკაციისას დიმო ხუმსიშვილმა. ბატონ დიმიტრი, რასთან დაკავშირებით იმყოფებოდით პროკურატურაში გამოკითხვაზე? მე მგონი რაღაცა გეშლებათ ეს ხსინამებია. ისე რესპონდენტისგან ტელეფონის გათიშვა ან კომენტარზე უარის თქმა ჟურნალისტებს არ გვიკვირს, მაგრამ ამასაც ეტყობა მიჩვევა უნდა და დახელოვნება. კარგი მიზეზის მოფიქრება სჭირდება. მოგვიანებით დიმიტრი ხუმსიშვილმა ეს ყველაფერი ახსნა, მიზეზი კარგი იყო თუ არა, ამას თავად განსჯით. მოკლედ გუშინდელი სოციალური მედიის და ქუბების ჰიტი თავად დიმიტრი ხუმსიშვილმა დააკომენტარა. შეიძლება ცოტა მეტის წინ ნამდვილად ვიმყოფებოდი პროკურატურაში გამოკითხვაზე, სადაც პროკურატურამ თხოვა ჩემი მოსაზრების დაფიქსირება გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. ეს იყო ძალიან ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, შეხვედრა საუბარი, რომელიც ძალიან მშვიდობიანად, ასე ვთქვათ, დამთავრდა და ამით დამთავრდა ყველაფერი. ამის შემდეგ მე გავხდი საზღვარგარეთ, დღეს დავბრუნდი და მინდა ძალიან უხერხული მომენტი, რომელიც შეიქმნა აღნიშნა პირველის თქვენმა ჟურნალისტმა დამიდეკა და ცოტის დაფრენილი იყო თვითმფრინავი და რო არ მოგატყუილოთ ცოტა დავიბენი, ცოტა შახირი მეგონა და არასწორი პასუხი გავეცი, იმიტომ რომ არ ვეღებდი არანაირი ინფორმაციის ასე ვთქვათ გავრცელებას და ვადასტურებ, რომ ნამდვილად მე ვიყავი. მოკეთ დიმიტრი ხუმსიშვილმა გაიგო, რომ არავინ ეხუმრებოდა და ნამდვილად დაინტერესებული იყო მედია მისი პროკურატურაში სტუმრობის თემით. თავად მან ჩააზუსტა, კარგად რომ ის დაკითხვაზე კი არა გამოკითხვაზე იმყოფებოდა, მოგვიანებით მედიასთან კიდევ უფრო გახსნილი ურთიერთობაც გადაწყვეტა და მის სახლთან, მის ჟურნალისტებთან ჩავიდა, კითხვებსაც უპასუხა და აღნიშნა, რომ მოგვიანებით ყველა თემაზე და ყველა კითხვაზე მზად არის პასუხი კიდევ გასცეს, თუ კი ასეთები დარჩება. არ მგონია რომ მე ვინმე მე დავუკვდეს რამეს სადღაც 20 დღის წინ შეიძლება მეტის მე გახდით პროკურატურაში გამოკითხვაზე, სადაც დავაფიქსირე ჩემი მოსაზრება რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის იყო ისეთი საკითხი, რომელიც ჩვენ თვითონვე ჩემი მინისტრობის დროს გადავაგზავნეთ პროკურატურაში, მე ჩემ თავს ვთვლი ქართული ოცნების წევრად, გუნდის წევრად და ეს არის ჩემი პასუხი. ძალიან გასაგებია, არის ახალი პრემიერი, ახალმა პრემიერმა დააკომპლექტა თავისი გუნდი და ეს ძალიან ნორმალურია. ახალ პრემიერს არ ვთქვამს, რატომ აღარ მოგიაზრებთ ის თავის კაბინეტში?
ახალ პრემიერს სჭირდება ის გუნდი, რომელიც მას სჭირდება. დიმიტრი კუმსიშვილი მზად არის მედიის კითხვებს უპასუხოს და არა მხოლოდ გამოძიებაზე ამ პოლიტიკურ დაპირისპირებებზე, მისთვის უფრო ახლობელ ეკონომიკაზე და ფინანსებზე სასაუბროთ. სიამოვნებით უმასპინძლებდით ამ ეთერშიც ვნახოთ მოგვიანებით კიდევ რა თემაზე შეიძლება ყოფილ ვიცე-პრემიერთან საუბარი გაგრძელდეს და რამდენად იქნება ის ამ ყველაფერზე თანახმა. მოკლედ, ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, სიახლეებსაც BMG-ს მკითხველი აუცილებლად გაიცნობა, ახლა კი საავტო მიმოხილვას გავესწროთ. ლარი 2.44-ის ნიშნულზეა დოლართან მიმართებაში, კვლავ ევრო შედარებით გამყარებულია 2 ლარი და 87 თეთრი ღირს, ლირა 50 თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 24 თეთრი, აგვიდაგრი ძალიან მაგრად რობოტმა სოფიამ და პირველ ჰუმანოიდს ეძუნება ის ამბავი, რომ ეხლა უკვე პირდაპირ ამინდის პროგნოზზე გადავალთ, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფიას 32 გრადუსიანი თბილისი დავახოდრეთ, მაგრამ ვიდრე დედაქალაქზე გადავალ, იქამდე მთელი საქართველოს მასშტაბით რა ხდება, გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაცია უნდა გაგაცნოთ, რომლის მიხედვითაც ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაუდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად დუნალექოთ იქროლებს სვალებადი მიმართულების ქარით და სოხუმში დღის განმავლობაში 30 გრადუსი იქნება. ბათუმში 29 გრადუსი ელოდებიან, ქობულეთში 27, ფოთში 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში 32, ზუგდიდში 30, ოზურგეთში 31 და ონში 27 გრადუსი. გორში მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსია მოსაუდნელი, ცხინვალში 31, მარნეულში 32, რუსთავში 33, ახალციხეში 30, ბორჯომში 29 და ბაკურიანში 23. ახალქალაქში დღის განმავლობაში ჰაერი 26 გრადუსამდე გათბება, სტეფანწმინდაში მხოლოდ 22 გრადუსი იქნება, თელავში 32 და თბილისს რაც შეეხება, დრო გამოშვებით მოიღრუბლება, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს და 32 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები, როგორც გითხარით. ანას მადლობა, ვნახოთ კიდევ ერთხელ სტუმრები, თემები და სპიკერები, რომელიც გველის დღევანდელ საქმიან დილაში. შემდგომ რეკლამა და სულ მალე გიბრუნდებით უკვე ნინი ლონგურაშვილთან და საქმიანი დილის პირველ სტუმართან ერთად. ზუკან ემსაძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. 18 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ზუკან ემსაძე. გვესტუმრება გუგა ხუნძაკიშვილი, ბექა მოდრეკილაძე. ალექსი პეტრიაშვილის სტუმარი ანტონიო ბარტოლი იქნება. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე უმასპინძლებენ მიხეილ ხარატს და ლექსო გუგავას. დილა საქმიანია TV პირველზე. ჩვენ შემდეგ სტუმარს ბევრი არ უფიქრია იმაზე, რომ ჰობი ბიზნესად ექცია და წარმატებულ ბიზნესადაც. ზუკან ემსაძე, რომელიც ხეზე მუშაობს, ოსტატად სულ ცოტა ხნის წინ იქცა მომხმარებლების გაკვირვებას კი მაინც ახერხებს. ზუკან ემსაძე დღეს ნინი ლონგურაშვილის სტუმარია და სწორედ მათგან მივიღებთ ბევრ საინტერესო ინფორმაციას, რას გვთავაზობს უხე. ნინი ლონგურაშვილს მივესალმებით, დილა მშვიდობის ნინი და მივესალმებით შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ჩემი გავაცება ზუკას ნამუშევრების გარდა, რომლებიც გუშინ საკუთარი თვალით სხვათა შორის მისმა არჩეულმა პროფესიამ და დურგლობამდე გზამაც გამოიწია. ვნახოთ ნამუშევრები, გავიგოთ ჩვენი სიუჟეტიდან სუხეს დამფუძნებლის და მის დაწყებული ბიზნესის ისტორია. შემდეგ უკვე თავად ზუკასთან ერთად დაგებრუნდებით. გზა კავშირგაბმულობის სპეციალობიდან დურგლობამდე სიყვარულზე გადის. ზუკან ემსაძემ დიპლომი ხის სიყვარულში ჩაანაცვლა. ხეზეკვეთის ოსტატი ტაბიძის ქუჩაზე საკუთარ სახლში მოწყობილ სახელოსნოში მუშაობს. და თუ დილით შუა დღეს საღამოს მეზობლები ხმაურმა შეაწუხა, ესე იგი ზუკას მუზა ეწვია.
გიжდები. პირველად არის ალბათ ჩემ ცხოვრებაში, რომ რასაც ვაკეთებ, დილას რომ 10 საათზე, 9 საათზე რომ ამოვდივარ, არ ვიცი, თუ ჩემ ცოლი არ დამენაკავს ხოლმე, რომ აი ოდესმე თუ მოხვალ კაია, 12 საათამდე ვარ, ისე რომ აი ვერ ვხვდები. ეს არის ანუ ისეთი საქმე, რაც სიამოვნებს ელემენტარულად რა. აი ყველა ეტაპს აქვს თავისი სასიამოვნო პროცესი. აი აქედან დაწყებული, ახლა რო უყურებ და ცოტა ჭუჭყებიც რო აქვს, იქამდე რომ რაღაცა ამას ნაკეთობას გააკეთებ, რომელიც ვიღაცა რო ნახავს, რაღაც ემოციას იწვევს ადამიანში. ზუკას ცეხში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოტანილი ხის ჯიშები იყრიან თავს. ოსტატს ერთი კაცი ყავს ამორჩეული, ვისგანაც ნამდვილ ქართულ ხეს ყიდულობს. იცის მასალა სანდოა და არა უკანონოდ მოჭრილი. ბუნების დაზიანება არც მას და არც მისი ნაკეთობების მომხმარებლებს სურთ. ეხლა აქ გვაქვს ჩვენ 3 ჯიშის ხე ამ წუთას, ისე ზოგადად ნებისმიერისგან მომზადებ, თუ თქვათ რაიმე კონკრეტული სურვილი აქვს მომხმარებელს, მაგრამ ეხლა ამ წუთას, თუმცა ესე მოხდა, მაქვს ცაცხვი, წიფელი და ფიჭვი ქართული. რაღაც ერთ რაღაცას ვნახავ, მეორეს რაღაცას ვნახავ და რაღაცას ვაერთებ ხოლმე, რაღაც მე ჩემით რაღაცები მიჩნდება, ეგეთი რამე, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას კიდე აქვს მასაც მოვაფიქრა, მაგრამ მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ხავსი რაღაცები და რაღაც მერე ცის და იმის ის არის ხოლმე ეტაპი რა, როგორ თქვათ მიიღო ისაც წარმოდგენილი გაქვს, როგორ უნდა გააკეთო, რამოდენიმე ვარიანტი არ გამოგდის თავიდან რა თქმა უნდა და მე ნელ-ნელა ხვდები და მიდიხარ იმ ხარისხზე, რაც არის ხა ეს კონკრეტული ნაკეთობა. უმეტესად ცეხშია, მუდმივ ძიებაში ფიქრობს, იდეები ადგილზევე იბადება და ქმნის სრულყოფილს, ჯანსაღს და საკუთარი დიზაინით. ღვინის ბოთლებისთვის განკუთვნილი თარო, სამკაულებისთვის, წიგნებისთვის, ამ ყველაფერს ზუკა ერთი კომპანიის სახელში, სუხე აერთიანებს. ზუკა ნემსაძესთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანი დილაში საუბარს. ზუკა პირველ რიგში მინდა კითხვა დაგისვა დილა მშვიდობისა. სოფია, ჰუმანოიდი სოფია ვსტუმრობს საქართველოში და მე მაინტერესებს ხეზე მუშაობის ოსტატი თუ აპირებს ისეთი ბურატინოს შექმნას, რომელშიც ხელოვნური ინტელექტი. ხელოვნური ინტელექტის ჩამონტაჟება გაუჭირდება თორე. რატო კავშირგაბმულობის სპეციალობიდან თუ დურგლობამდე გადაინაცვლე? ხო, პრინციპში ხა შეიძლება მაგმემართულებითაც წავიდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხანა გვაძლევს მაგის საშუალებას. მოდი გადავიდეთ სუხეზე. პირველ რიგში დაგისვამ კითხავს, როგორ დაერქვა სახელი. მე ვიცი, რომ ბევრი იწვალეთ სამეგობრო იმისთვის, რომ ნამდვილი ქართული სახელი დაგერქმიათ ამ ბიზნესისთვის და რას გულისხმობს მაყურებელსაც რა უხსნათ უფრო კონკრეტულად ეს ბიზნესი, რომელიც ჯერ საკმაოდ პატარაა, მაგრამ დიდი მომავლით, ხო? კი ბატონო, ანუ სახელის თემა ეს არის, რომ ანუ რაღაც უნდა დაგვერქმია, ხო? ნებისმიერ რაღაცას რაღაც სახელი უნდა გქონდეს. ნუ თავიდანვე გამოირიცხა ეს რაღაც ვუდ და რაღაც ეს მანია, რომ რაღაცა და ის ვუდი და ვუდო ეს და რაღაც ეგეთ რაღაცები, მოკლედ თავიდანვე გამოურიცხეთ, ხო? ნუ მე წავდა რაღაც ქართული სიტყვის რაც შესძველი ქართული და რაღაცა, ნუ ვერაფერი ვერ ვნახეთ რა. და რაღაც ლაპარაკი რომ ეს ყველაფერი არის სულხისგან, სულხიზე და რაღაც მაქედან უცებ მე და ჩემი მოგლა. სულხეც ჟღერს ეგრე რომ სულხე ბევრი ხე მეტი ხე. და ყველაფერი კეთდება ხისგან ჩვენთან და შესაბამისად ეს ამ და რაც მთავარია ნამდვილი ხისგან და რომელიც არის ქართული და სხვადასხვა რეგიონებიდან მოგაქვს. ხო, როგორ ხდება აი ამ ხის შეგროვება და ჩვენ სიუჟეტშიც იყო ნათქვამი, რომ ერთი კაცი ყავს ამორჩეული, ისგანაც იძენა აი ამ. ეს ყველაფერი ხდება თვითონ კონკრეტულად მე ერთ ადგილას მივდივარ ყოველ შემთხვევაში, სადაც ამ ყველაფერს ვათვალიერებთ, ვარჩევთ ხოლმე. და ეს ყველაფერი ნუ არის ლეგალური, თუ ამის ესეთ შეფასება შეიძლება. თვითონ ახლა კონკრეტულად იქ როგორ ხდება შეგროვება, ეგ მე არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ შენ იცი რომ ამ ყველაფერს საბუთით ყველაფერი გაუჩვეულებრივად კანონიერად ხდება. რა ხეზე მუშაობთ ძირითადად თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა და როგორი სხვაობა არის? ჯიშებში ყველაფერში ყველანაირ ჯიშის სხვაობა არის. ანუ რისთვის გვინდა გააჩნია. შესაბამისად გააჩნია იმის გამძლეობა, ზოგი არის რბილი მატერიალი, რა თქვა, სამაგიდეთ არ გამოდგება, ზოგი არის თქვა რაღაც ფერით, თქვა აი წიფელი არის თვითონ მოწითალო და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, ვის რა უნდა, შესაბამისად რა ხისგან და ფასისგან, იმიტომ რომ და ხის თვითონ დიზაინისგანაც მე შენ უკვე ცეხში ვეგებადება იდეა რა შექმნა იმ ფერი ხისგან. ხო, ეს რა თქმა უნდა ესე არის, იმიტომ რომ რაღაცას რო იწყებ
მე რაღაცა წარმოიდგენ ხო, რომ თქვა ეს უნდა გააკეთო, კეთდება მე რაღაც გაშიც სული, იმიტომ რომ რაღაცას რო თქვა რაღაც ისეთი თვითონ ხის რაღაც სტრუქტურა იყოს ისეთი, რომ იქიდან წაგიყვანოს, ან რაღაც მსგავსი რაღაცები ხდება, რამეთო ხა იდეალურად მე პირადად არ მომწონს, რომ რაღაცა ეს ყველაფერი დავამსგავსო იდეალს. ხო, ანუ რაღაც პლასმასურს ესე ვეძახი ხო, იმიტომ რომ რაღაც ყველა ის ხე ან ის ფიცარი თუ რაღაც ჩვენ მოგვაქვს ხო, არის ერთი და ისეთი მეორეს ვერ ნახავ, ვერ მწუხავს. და არ გინდა რომ დაუკარგო ეს. ხო, ამის რაღაცა მოჭრამი რომ თქვა ეს ჩამოვაჭრა ის რაღაცა შეჭყლეტილი თუ რაღაცა ხო, ეს რაღაც ხის ეს კორძი და რაღაც ეს ყველაფერი ბუნებრივი სილამაზე არ გინდა რომ ეს არის ინდივიდუალური რაკეთობა, იმიტომ რომ თქვა ორი ერთ და იგივეც რო გავაკეთოთ, ხო? ერთ და იგივე ნაკეთობა ორ ადამიანს. აუცილებლად აი იმაში იქნება განსხვავება, ვიზუალურად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ზომებით ყველაფერი ერთ და იგივე იქნება, მაგრამ აი იქ თვითონ ეს განსხვავებები იქნება უკვე ხის კონკრეტულად იმაში, აი რაც ერთში იქნება, ის მეორეში ვერ იქნება, იმიტომ რომ არ მეორდება, ხო, ორი ერთნაირი ხე არ ამოდის და. თავისთავად. ზუკა, მე გუშინაც მაინტერესებდა, მაგრამ ეს კითხვა დღევანდელი დილისთვის შემოვინახე. კავშირგაბმულობის სპეციალობიდან. რატომ გადაწყვეტე, რომ დურგლობამდე მისულიყავი და სად ისწავლეთ და ეს თვითნასწავლი ხარ ეს ხეზე რო გემუშავა და ეს ყველაფერი შეგექმნა თუ შეიძლება ციფრულმა ხანამაც ციფრული ხანაც, ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვობიდან მიყვარს და ნუ სულ ეს იყო სახში რომ გააჩერე და თავი აგვეხადა და ასე შემდეგ ჩაკუჩი გაჩერდეს ოჯახში. მე უკვე რაღაცები რომ ინტერნეტის საშუალება მოგვეცა, რაღაცების ყურება დავიწყე და მომწონდა რა და შემდეგ რაღაცები გამახსოვრდება რაღაცებს, მე უკვე ეს ჩემი ამბავი რომ დავიწყე ახლა, უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე რაღაცებს სწავლობ და ძალიან ბევრი მაქვს კიდე სასწავლი რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ინტერნეტი ამაში მეხმარებოდა. მარტო ხეზე მუშაობ თუ იქ სხვა და სხვა რაღაცებსაც იყენებ ისეთ? სხვა რაღაცები არის, ანუ ძირითადად ელექტრომონტაჟი, რომ ძალიან მომწონს ხის და თქვათ აი ეს ჩამონტაჟებული განათება ხეში რაღაც ძალიან ლამაზ ეფექტს ქმნის რა. და ძალიან დავიტანჯე მაგის, იმიტომ რომ ნუ ელექტრობასგან ძალიან შორს ვიყავი. მაგრამ ბიზნეს დაჭირდა და ესეც ისწავლე. ხან რაღაცა, ხან ისა, ხან ხე დავწვი, ხან ისა და მოკლედ ბოლოს მივხვდი რაღაცებს, ეგეც რაღაცებს უყურე და მივხვდი რომ ესე არ უნდა გავაკეთო და ისე უნდა გავაკეთო, ხო. ზუკა, მე მაინტერესებს, როცა ბიზნესი წqabდი, თუ გაეცანი ბაზარს, როგორია მოთხოვნილება აი ნამდვილ ხეზე, იმიტომ რომ რეალურად იმისთვის ნამდვილი ხე შეიცნო საკმაოდ ისეთი თანხაც უნდა გადაიხადო. კი, რა თქმა უნდა, რაღაც ეხლა ჩვენი სამეგობროდან და აქედან გამომდინარე რაღაცები გლობალურად არა, მაგრამ რაღაცები გამოვიკითხეთ, ვინც ვითხრესო თქვა აი რაღაც აკეთებენ და შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნახოთ, ნუ ყველგან იმედი გაგვიჩნდა, რომ რეალურად ხით არავინ არ აკეთებს და თუ თქვათ რაიმე კონკრეტულ როგორ აგესნა ვინმესთან თუ არ მიხვალეს რომ შენი მასალა მიუტანო რაღაც ესე მასიურად და ესეთი ტიპის პროდუქციასაც ჩვენ გვაქვს ხო ესე არავინ მე ვერ მივაგენი ყოველ შემთხვევაში აკეთებენ რაღაც ფანერებით აკეთებენ შეწეპებებით ამ ფანერებს ერთმანეთზე აწებ ანუ რაღაც სხვადასხვა ტექნოლოგიები აქვს ეს უკვე იმათი კუთხე და რაც მთავარია სუხე არ იყენებს ისეთ ქიმიურ ნივთიერებებს რომელიც წებოს ეგეთ რაღაცებს არ ვიყენებთ ნუ მინიმალურად ხა წება შეიძლება რაღაცაში დაგჭირდეს ცოტა მაგრამ ნუ როგორც თქვათ მე რაც ვნახე ეგეთ რაღაცები ნუ იმას სუნთქავ ხო სახში ხა რაღაც კარადა რო გაქვს და იმას თლიანად წება უსვიათ ხა შენ ვერ ხედავ თქვათ ვიზუალურად თვალით მაგრამ ის ორთქლდება და რეალურად სახში გიდებს რა და ქიმიური საღებავებით ეგეთ რაღაცებს ანუ საერთოდ არ ვაკავებ ანუ იმიტომ რომ იდეა ანუ მე რაც მომწონს პირადად მე არის რომ იმან უნდა ისუნთქოს და იმ რაღაც ნაკეთობას ის ხის ეფექტი არ უნდა დაუკარგო რა. და ბოლო კითხოს დაგისვამ სულ რამდენი ნაკეთობა არის სუხეს პორტფოლიოში? ეხა ამ ეტაპზე 12-ია, მაგრამ ნუ ეს ზარდი ზუსტად ერთი თვეა, თვენახევარი რაც დავიწყე და ეს რაოდენობა დაგროვდა. შესაბამისად, არჩევანს ვზრდით. ვიგონებთ და ასე შემდეგ. მადლობა ზუკა, საქმიანი დილაშის სტუმრობისთვის, იმისთვის რომ სუხე გაგვაცანი და უკვე დღეიდან ჩვენც ვიცით და ჩვენ მომაყურებელსაც წარმატებებს გისურვებთ. ზუკა ნემსაძე სუხეს დამფუძნებელი სტუმრობდა საქმიანი დილას. ერთი თვის ამოქოქილი სუხე და ზუკა ნემსაძე გამორჩეული
წესიერი და კარგი მეგობარი, მე მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ ამ ადამიანთან წლებია მეგობრობ და რომ ახერხებს, რომ ბრენდი ჩამოაყალიბოს ზუსტად ისე, თანმიმდევრულად, როგორც ამას ეკადრება. მას დარწმუნებული ვარ, უпростоრად მან უკვე გასცა ნინი ლონგურაშვილის კითხვაზე პასუხი. ხის მასალათან, სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით სიტყვა ხე პრევალირებდა ზუკანემსაძის ინტერვიუში, მაგრამ ერთ კითხვაზე ის პასუხს ნამდვილად ვერ გამსცემდა, თუმცა ეს კითხვაც პასუხგაცემულია იდეაში, ვინ ასწავლა ხეზე ასვლა ზუკანემსაძეს. მე კიდე ეს ძალიან კარგად ვიცი, ესეც ჩვენი სამეგობროა, არაჩვეულებრივი ოჯახი. რამიშვილების თელიპლეიადა, რომელიც ჩემი პირადი მეგობრები არიან და განსაკუთრებით ზუკას ბაბოა, თენგიზ რამიშვილი, რომელიც ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ ამაყიზის ტელევიზორთან და ხარობს თავისი შვილიშვილით, იმიტომ რომ საამაყოა ეს კაცი და წარმატებები ზუკანემსაძეს. სუხეკი, რომელიც სულ რაღაც ერთი თვის თვენახევრის დაფუძნებული ბიზნესია, 12 უკვე კონკრეტული ექსპონატით არის წარმოდგენილი გასაყიდად, ჯერ მხოლოდ Facebook-ზე იხილავთ მას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მე სულ მალე მოვიკითხავ. ზუკას დახმარებით სუხეს შედეგებს და წარმატება გარდაუვალია. რეკლამაზე გავალთ, გავაცილებთ სუხეს დაფუძნებელს ზუკანემსაძეს მადლობა მას სტუმრობისთვის და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის სხვა ახალი ამბებით. იტალია საქართველოს ბიზნეს ფორუმზე გაკეთებული განცხადებები და პრემიერის დაანონსებული შეთანხმება ინვესტიციების დაცვის და ხელშეწყობის შესახებ. სამეგი ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების დადგენას იწყებს. 2017 წელს ქვეყანაში 101.9 მილიონი დოლარის სიგარეტის იმპორტი განხორციელდა. წელიწადნახევრის განმავლობაში საქართველოსა და იტალიას შორის მესამე ბიზნეს ფორუმი გაიმართა, რაც კიდევ ერთხელ ნათლად მიუთითებს იმას, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის სავაჭრო პოტენციალი საკმაოდ მაღალია, განაცხადა პრემიერმა მამუკა ბახტაძემ იტალია საქართველოს ბიზნეს ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას. ქვეყნის მთავრობის თავმჯდომარემ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ურთიერთობებსა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე გაამახვილა ყურადღება საუბრისას და აღნიშნა, რომ მთავრობა აქტიურად მუშაობს და ახორციელებს რეფორმებს, რომელიც DCFTA-ით არის გათვალისწინებული. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავაკეთოთ ამ პროცესის დაჩქარება, რათა რაც შეიძლება მოკლე ვადებში დავასრულოთ ყველა ის ვალდებულება, რაც გათვალისწინებულია, ამბობს პრემიერი. საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე იტალია მნიშვნელოვანი და საიმედო პარტნიორია. ბოლო წლების განმავლობაში აქ ჩვენ ძალიან კარგი შედეგები გვაქვს, განსაკუთრებით თავისუფალი ვაჭრობის ზონის ხელმოწერის შემდეგ 2017 წლის სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორებს შორის იტალიას მე-10 ადგილი უკავია. მოხარული ვარ, რომ მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემებით სავაჭრო ბრუნვამ დაახლოებით 109 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს ნიშნავს, რომ წელს გვექნება ჩვენ საუკეთესო სავაჭრო ბრუნვა. ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას ბახტაძემ სიხარული გამოხატა საქართველოსა და იტალიის ეკონომიკური კავშირების გაღრმავების გამო და მან აღნიშნა, რომ სულ უფრო მეტი იტალიური კომპანია ხდება ქვეყანაში ინვესტორი. მისივე თქმით, საქართველოს ამოცანა 2021 წლის ჩათვლით დასრულდა ყველა ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც როგორც აღმოსავლეთ-დასავლეთის დერეფანს, ისე ჩრდილოეთ-სამხრეთის დერეფანს მოიცავს. პრემიერმა იტალიას ინვესტიციების დაცვის და ხელშეწყობის შესახებ შეთანხმების გასაფორმებლად კონსულტაციების დაწყებად შესთავაზა. ჩვენ ვახორციელებთ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომ საქართველოს როგორც ტრანზიტული ქვეყნის როლი კიდევ უფრო გავზარდოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები და წინაპირობები იმისთვის, რომ საქართველო იქცეს ამ რეგიონისთვის და განსაკუთრებით ამ 8 ქვეყნისთვის ჰაბი. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ იტალიური საწარმოებისთვის საქართველოში ბიზნესის კეთება არ ნიშნავს მხოლოდ წლომას საქართველოს 4 მილიონიან ბაზარზე. ეს ნიშნავს გაცილებით მეტს. ეს ნიშნავს იმას, რომ იტალიურ ბიზნესს საშუალება ექნება თავისი ბიზნეს აქტივობა განავითაროს რეგიონის სხვა ქვეყნებთან, სამხრეთ კავკასიის ქვეყნებთან და ცენტრალური აზიის ქვეყნებთან.
კერძო საკუთრებაში არსებული დიღმის ტყე-პარკის ტერიტორიების გამოსყიდვის მიზნით თბილისის მერია მესაკუთრეებთან მოლაპარაკებებს მართავს. თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ განაცხადა, რომ იმის გათვალისწინებით, რომ აღნიშნულ ტერიტორიას ლანდშაფტურ სარეკრეაციო ტერიტორიის ზონის სტატუსი ადევს, მოსახლეობამ იცის, რომ ტერიტორიაზე მათ მშენებლობის დაწყება არ შეუძლიათ. ბითაძის ინფორმაციით მესაკუთრეთა ნაწილი თანახმა ტერიტორიის მონაცვლეობაზე ან კომპენსაციის მიღებაზე. ეგრეთ წოდებული ელიავას ბაზრობის მეპატრონეები ან უნდა გავიდნენ შეთავაზებულ ტერიტორიაზე, ან ცივილური ფორმით უნდა გააგრძელონ საქმიანობა, ამბობს გენერალური გეგმის ერთ-ერთი ავტორი მერაბ ბოლქვაძე. მისი თქმით, გენგეგმის ჯგუფის წევრ უცხოელ ექსპერტებს დედაქალაქის შუაგულში დიდი ბაზრობის არსებობასთან დაკავშირებით ნეგატიური დამოკიდებულება აქვთ. მერია ელიავას ბაზრობის ტერიტორიის განვითარების ჩარჩო გეგმასაც დაამუშავებს, მეპატრონეებთან მოლაპარაკებებით და შემდგომი ეტაპის კვლევებით კი უნდა დაადასტურონ მისი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ჩარჩო გეგმის მიმართულებით რამდენიმე ტერიტორია შერჩეული, ვინც ამ კონკურსში თუ ტენდერში გაიმარჯვებს, მათ ექნებათ მოლაპარაკება დედაქალაქის მთავრობასთან და მეპატრონეებთან შემდეგი ეტაპის სამუშაოებთან დაკავშირებით, აღნიშნავს მერაბ ბოლქვაძე. სამეკი ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების დადგენას იწყებს. კომისია 180 დღიანი ვადა აქვს იმისთვის, რომ გაგვაცნოს გაიზრდება თუ არა ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფი. ყაზტრანსგაზ თბილისის აბონენტებისათვის 1 კუბური მეტრი ამ დროისათვის ბუნებრივი გაზი 46 თეთრი და 15 მიასედია, სოკარ ჯორჯია გაზისთვის 56.94 მიასედი თეთრი, საქორ გაზისთვის კი 57 და 1 მიასედი თეთრი. გაზის ტარიფების გაანგარიშების პროცესთან დაკავშირებით სემეკის ტარიფების და ეკონომიკური ანალიზის ხელმძღვანელმა ცლად ისაუბრა საქმის კურსის ეთერში და მან აღნიშნა, რომ ამ თემაზე განხილვები გაგრძელდება და შესაბამისად მოგვიანებით გახდება გადაწყვეტილება ცნობილი. კომისიის დღევანდელ საჯარო სხდომაზე დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება 4 თბოელექტროსადგურისათვის ტარიფების დადგენის მიზნით, ასევე 3 გამონაწილებელი კომპანიისთვის ბუნებრივი გაზის სექტორში, რომელთა წარმოადგენს სატარიფო განაცხადი, ასევე წარმოდგენილია ბუნებრივი გაზის ტრანსპორტირების კომპანიის მიერ სატარიფო განაცხადი. შესაბამისად დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება მათთვის ტარიფების დადგენის მიზნით. ამისთვის კომისიას აქვს კანონით განსაზღვრული 180 დღე და მიმდინარე წლის ბოლომდე 4 თბოელექტროსადგურს, ასევე ბუნებრივი გაზის ტრანსპორტირების კომპანიას და 3 უმსხვილეს გამონაწილებელ კომპანიას ბუნებრივი გაზის სექტორში დაუდგინდებათ ახალი ტარიფები. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მთავრობასთან დადებულ ხელშეკრულებაში იმ ცვლილებებს ათანხმებს, რომელიც მას უფლებას მისცემს ანაკლიის სპორტში დაღრმავების და რეკლამაციის სამუშაოები დაიწყოს. BMT-თან ანაკლიის განვითარების კონსორციუმში განმარტავენ ამ თემასთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაიაცკიტიშვილმა კი რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმი დადებულ ხელშეკრულებაში ცვლილებებს ითხოვდა და მიმდინარეობდა ამ მოთხოვნის შესწავლა, თუმცა კონკრეტულად რა ცვლილებებზე იყო საუბარი, ცკიტიშვილს ეს არ განუმარტავს. 2017 წელს სიგარეტის იმპორტის მცირედი ზრდა დაფიქსირდა, თუმცა 2014 წლის მაჩვენებელს ის მაინც ჩამორჩება. საქსტატის მონაცემებით წლის განმავლობაში ქვეყანაში 101.9 მილიონი დოლარის სიგარეტის იმპორტი განხორციელდა, რაც 2016-თან შედარებით მცირედით 240.000-ით გაზრდილი მაჩვენებელია, თუმცა 2014-თან შედარებით სიგარეტის იმპორტი 11%-ით არის შემცირებული. ზრდა სიგარებისა და სიგარელების იმპორტის კუთხით 2017-ში 651.000 დოლარის სიგარა შემოვიდა ქვეყანაში, რაც 2016 წლის მაჩვენებელს 39%-ით აღემატება. საერთო ჯამში საქსტატის მონაცემებით 2017 წელს იმპორტირებულია 8.8 მილიარდი ღერი სიგარეტი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ილიაუნის ბიზნესის სკოლა სექტემბრიდან ახალი პროგრამით იმუშავებს, რომლითაც სწავლის მეთოდი, შინაარსი და სტრუქტურა შეიცვლება. ახალი კონცეფცია დეკანმა გიორგი ქადაგიძემ გუშინ წარადგინა. ამ ახალი კონცეფციის მიხედვით კი სტუდენტებისათვის უნივერსიტეტი უფრო მეტი პრაქტიკული გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობას იძლევა და როგორც უნივერსიტეტის პროფესორები განმარტავენ, მათი მიზანია დასაქმების ბაზარი კიდევ უფრო უკეთესი კადრებით მარაგდებოდეს. დღეს ჩვენ გქონდა პრეზენტაცია განახლებული კონცეფციის ილიას ბიზნეს სკოლის. მოგეხსენებათ, ილიას ბიზნეს სკოლა არის საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნეს სკოლა
და სექტემბრიდან უკვე გაეშვება სულიად ახალი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სიახლეებს და ცვლილებებს როგორც სწავლის მოდელებში, ასევე შინაარსში, ასევე ტექნოლოგიების გამოყენებაში. და ჩვენ დღეს მე შემიძლია ვთქვა, რომ დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც აუცილებლად დასრულდება შედეგით, რომელსაც ქვია საუკეთესო სასწავლებელი არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიანად რეგიონში. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლას აქვს სრულიად განსხვავებული ახალი კონცეფცია. ახალი კონცეფციის თანახმად უფრო მეტი პრაქტიკული ცოდნა მიეცემათ სტუდენტებს. შესაბამისად, ჩვენ პროფესორები შევეცდებით უფრო აქტუალური, უფრო პრაქტიკული და თანამედროვე ინფორმაცია მივაწოდოთ სტუდენტებს, რათა ჩვენი პროგრამა დღეს არა მარტო საქართველოში, არამედ კავკასიაში ერთ-ერთი მოთხოვნადი გახდეს, ისე როგორც ქართული პროგრამები, ასევე ინგლისურენოვანი პროგრამებიც და შესაბამისად ახალი კადრები, ახალი ადამიანები, ახალი ხედვით, ახალი ღირებულებებით მივცეთ ქართული დასაქმების ბაზარს. გადის თუ არა ქართული თაფლი თურქეთში არალეგალურად მეწარმეებისა და სპეციალისტების ნაწილი სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით გამოხატავს პრეტენზიას და ამ თემაზე აკეთებენ აქცენტს საუბრისას. საქმე ეხება იმას, რომ ქართული თაფლი მეზობელ ქვეყანაში თურქულად საღდება, სოფლის მეურნეობის სამინისტროს კი ამაზე ინფორმაცია არ აქვს. სალომე მეცხვარიშვილი არქოვდა დეტალებს. არალეგალურად გადის ძალიან დიდი რაოდენობით თაფლი, ტონობით თაფლი გადის. თურქეთის მთავრობას ძალიან კარგი პოლიტიკა აქვს არჩეული, არ აწყობს რომ გავიდეს ლეგალურად. მომავლის ფერმერი ერთ-ერთია იმ ასოციაციებიდან, რომელიც ქართული თაფლის თურქეთში არალეგალურად გატანაზე საუბრობს. რუსუდან გიგაშვილი ამბობს, რომ აჭარაში წარმოებული თაფლის თითქმის 100% მეზობელ ქვეყანაში უკანონოდ გადის. იქ თურქულ თაფლს ერევა და საქართველოსთან ყველანაირ კავშირს კარგავს. ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ამ სქემაში თურქის შუამავლები მარტო არ არიან. ეს არ არის დამალული თემა, ეს გარკვეული, ესე ვთქვათ, მე ვიტყოდი, რომ ალბათ ხელშეწყობაც ხდება. მე არ მინდა ხა ესეთი ვიღაცები გარკვეულ კორუფციულ გარიგებებზე ვისაუბრო, მაგრამ რასთან გვაქვს საქმე ვერ გავიგე. ყველამ ვიცით, რომ მთელი აჭარა მუშაობს თურქეთთან. ის კი არა, გურიაშიც გადმოდიან უკვე და იმერეთიდანაც აქვს თაფლი იმისთვის, რომ გავიდეს თურქეთში. სპეციალისტები აცხადებენ, რომ მეფუტკრეებისთვის თურქ შუამავლებთან ურთიერთობა ბევრად მარტივია, რადგან ისინი არ ითხოვენ დამატებით დოკუმენტაციას. თავად აკითხავენ ფერმებში და საკმაოდ კარგ თანხასაც იხდიან. არასამთავრობო ორგანიზაცია Mercy Corps-ში, რომელიც ამ მიმართულებაზე ბოლო წელია აქტიურად მუშაობს, აცხადებენ, რომ თურქეთში თაფლის შეტანა საკმაოდ რთულ პროცედურებთან არის დაკავშირებული. ადგილობრივი მეფუტკრეების პოზიცია არის, რომ თურქეთში არ უნდა მოხდეს სხვა თაფლის შეტანა, თურქეთს გააჩნია საკუთარი თაფლი, არის საკმარისი და პირიქით უნდა გაიზარდოს პროდუქტიულობა ადგილობრივ მეფუტკრეებში. შედეგად ისინი ლობირებენ ამ საკითხს, რომ აი საქართველოსთან არ მოხდეს ქართული თაფლის შეტანა. არასამთავრობო ორგანიზაცია კვლევაზე დაყრდნობით აცხადებს, რომ აჭარელი მეფუტკრეები თაფლს სწორედ თურქ შუამავლებზე ყიდიან, მაგრამ სტატისტიკა სხვა რამეს ამბობს. საქსტატის ინფორმაციით 2012-დან 2016 წლის ჩათვლით, ასევე მიმდინარე წელს თურქეთში არც ერთი ლიტრი თაფლის ექსპორტი არ ფიქსირდება. 2017 წელს კი საზღვარზე ოფიციალურად გადატანილი თაფლის რაოდენობა 3 კილოგრამს არ აღემატება. და ეს მაშინ, როდესაც საქართველო და თურქეთი თავისუფალი ვაჭრობის არსებული შეთანხმების გაფართოებაზე შეთანხმდნენ და თურქეთში ქართული თაფლის ექსპორტის კვოტა გაიზარდა. ფერმერები ამბობენ, რომ მეზობელ ქვეყანაში დამოუკიდებლად თაფლის გატანისას სერიოზულ სატარიფო ბარიერებს აწყვეტებიან. საბაჟო პროცედურები არის ძალიან გართულებული, საბაჟო გადასახადიც არის საკმაოდ მაღალი და ამის გამო ქართულ მეფუტკრეებს ურჩევნიათ, რომ თაფლის რეალიზება მოახდინონ ადგილობრივ ბაზარზე, იმიტომ რომ ტრანსპორტირების ხარჯი და იქ არსებული საგადასახადო ტვირთიც არის ძალიან მაღალი. განსხვავებული ინფორმაცია სახელმწიფო უწყებებში სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ ქართული თაფლის თურქეთში უკანონოდ შეტანასთან და შემდეგ თურქულ თაფლად გასახების შესახებ არაფერი იციან. შემოსავლების სამსახურში კი აღნიშნავენ, რომ საბაჟო გამშვებ პუნქტებზე თაფლის უკანონოდ გადატანის შემთხვევები თითქმის არ ფიქსირდება. წარმატებები ქართულ თაფლს მანამდე მეტად განათლებული ადამიანები გვჭირდება. საიდან რა როგორ ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ სამმა ქართველმა ახალგაზრდამ Pirveli უნივერსიტეტის ფიზიკის PhD-ის პროგრამაზე დაფინანსება მიიღო. და მომდევნო 4-5 წლის განმავლობაში სასწავლო პროგრამასთან ერთად მუშაობის შესაძლებლობასაც მიიღებენ.
ამერიკული მხარე ახალგაზრდებს უნივერსიტეტში teaching ასისტენტებად დაასაქმებს და ძალიან ბევრი თემა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. სტუმრები კი არ გვაკლია დღეს დილიდან. გუგა ხუნძაკიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია ჩვენთან ერთად გუგა დილამშვიდობის. მივესალმები ბექა მოდრეკილაძეს, იგი ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია და მადლობა მობრძანებისთვის საბა ხარაბაძეს, იგი თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია. ესეთი ყოველგვარი გეოგრაფიული მოშლით, მაგრამ აერთიანებთ ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც ფიზიკა ჰქვია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით უკვე ჯგუფურად. გუგა, ცოტა მეტი თვითონ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ ვიცოდეთ, რამდენად არის ეს აფილირებული პირდაპირ სპეციალობასთან და იგივე მაგალითად ფიზიკოსებისთვის წარმოადგენს თუ არა Purdue University მე კონკრეტულ ყველაზე გამორჩეულ პლატფორმას. გამარჯობათ, პირველ რიგში დიდი მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის. ანუ ორი სიტყვით გეტყვით ამ უნივერსიტეტზე, რომ ეს უნივერსიტეტი არის როგორც ამერიკაში, ასევე მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთი წამყვანი, ალბათ წამყვანი არა, მაგრამ წამყვანში რო ვიგულისხმოთ ასეული, მსოფლიოს ასეული, ამ ასეულში შედის და მას არა მარტო ფიზიკა, არამედ უამრავი სხვა ფაკულტეტის გააჩნია. კონკრეტულად ფიზიკის განხრითაც ძალიან კარგი ფაკულტეტი, ანუ ყავს კარგი პროფესორები, არის ძალიან კარგი გარემო. ან თვითონ ქალაქი, სადაც მდებარეობს, არის ფაქტიურად სტუდენტური, იმიტომ რომ არის პატარა ქალაქი და მოსახლეობის უმრავლესობა შეადგენს სტუდენტებს, უნივერსიტეტის სტაფს და თქვათ მათი ოჯახის წევრებს და ანუ ყველანაირად ძალიან კარგი გარემოა იმისთვის, რომ ისწავლო და რაღაც წარმატებას მიაღწიონ განვითარებისთვის. ჯერ მაინტერესებს თესეუს სტუდენტები თქვენ ორნი და ფრიუნიდან მანამდე იცნობდით ერთმანეთს და ასე ერთად გადაწყვეტეთ რომ ამ უნივერსიტეტი ამ უნივერსიტეტს გაგეკეთებინათ და ჩვენ და რატომ არჩეთ ეს უნივერსიტეტი? აი ეს ერთად მინდა რომ მითხრათ. მაგეთქვით ისაა, პრობლემის მithomენ და უკაცრავად რომ ჩვენ სამივე პერიოდში არ მივიდივართ, ანუ პერიოდში მარტო მე მივიდივარ და ბატონი საბა და ბექა სხვა უნივერსიტეტში. რა უნივერსიტეტებია ეს, ჩემი არის Carnegie Mellon University, ესეც ასევე წარმოდებული ასეულის უნივერსიტეტი ამერიკულებში სოციოლოგიით და საბაც კარგი უნივერსიტეტი მოდის მოგება. სახელმწიფო უნივერსიტეტი ბიგემთაში. ოკეი. ეს არის ჩემი უნივერსიტეტი. ეს Purdue ეს კიდევ ორი უნივერსიტეტისა ეს არჩევა როგორ მოხდა? კარგი, ოღონდ ეს ყველაფერზე გადადი ანას კითხვის მერე ერთად როგორ შეიყარეთ? ამ შეყარათ ერთად, საიდან მოდიხართ ერთად და ერთად ერთ-ერთი სკოლა საერთო გვაქვს დამთავრებული, მაგრამ ასევე ფიზიკამ და ფიზიკა მაინც შეერთებული დარგია, როცა კონფერენციებზეც ხვდებით ერთმანეთს ვარჩევთ, ახალი იდეები გვაქვს და მაგ ხრივ საერთო დარგი რო არის, მაგ იდეების გაზიარება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ფიზიკაშია. და მაგიტო კავშირი ყოველთვის გვაქვს. უნივერსიტეტს კიდე რაც შეეხება ვარჩევთ ალბათ უფრო რა თქმა უნდა რეიტინგის მიხედვით, მაგრამ ასევე ინტერესების მიხედვით. ან ჩემი ინტერესების მიხედვით, მაგალითად ერთ-ერთი საუკეთესოა ჩემი უნივერსიტეტი, გუგასიც მასია და საბაზეთ. ანუ რა იყო ეს მთავარი კრიტერიუმი, ეს ინტერესები გაგვაცანით, რა აპირებთ თქვა ელექტრობაზ. ინტერესები მე პირადად ასტროფიზიკაში მუშაობდი და უფრო ფუნდამენტური ფიზიკა. ფუნდამენტური ფიზიკა მაინც უფრო ახლო არის, რო გასცეს კითხოს პასუხს, ისეთ კითხვებს, როგორ შეიქმნა სამყარო, აქ რატო ვართ და არისთვის რა ყველაფერი ხო. მაგრამ ფიზიკის სხვა დარგებით საინტერესოა. საბა, თქვენი უნივერსიტეტის შერჩევისას და ასევე სპეციალობა, ანას კითხოს კიდევ ერთხელ გამიმეორებთ რა. საითკენ მიდის ეს ყველაფერი? ანუ თქვენი უნივერსიტეტი, New York State University ხო, სწორად გავიგე? დამოუკიდებლად State University of New York თუ ასწავლე. ხო, ანუ ესეც არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი. არის რამდენიმე უნივერსიტეტად არსებობს. New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი აქ. ანუ რამდენიმე ცალი არსებობს. ჩემი უნივერსიტეტი არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი ბინგემტონში. ანუ ერთ-ერთი უნივერსიტეტი არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაერთიანებიდან, ერთ-ერთი ყველაზე მეტად, რომელიც STEM-ზე და ანუ მეცნიერებაზე, ინჟინერიაზე და მათემატიკაზე უფრო ორიენტირდება, ეგეთი უნივერსიტეტი არის და ჩემი უნივერსიტეტის შერჩევა იმით მოხდა, რომ მეც ანუ ჩემი ინტერესის სფერო რაც იყო, მე უფრო მაინტერესებდა კომპიუტერული მოდელირება და გამოთვლა და სიმულაციების მხრივ გაგრძელება სწავლის და ჩემი უნივერსიტეტს მან საკმაოდ საინტერესო
პროგრამა გქონდა. მე ვიცი თქვენ ჩართულები იქნებით პრაქტიკულ მუშაობაშიც ამ მიმართულებით მინდა რომ ხა მომიყვეთ რა საპირებთ რა შემოთავაზება და შემდეგ მინდა რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც გასაზიარებელი იყოს გზა რომლითაც თქვენ ამ შედეგამდე მიხვედით რეალურად ეს უკავშირდება რამე გამოცდებს არის თქვათ იგივე კონფერენციებზე გაკეთებული მოხსენებების საფუძველზე მათგან გამოხატული ინტერესი თუ აი როგორ მოდი ჯერ დავიწყოთ იმით რას გააკეთებთ პრაქტიკულ სამუშაოში რა იგულისხმება ნუ პრაქტიკულ სამუშაოში ესეთი რამე იგულისხმება რომ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი გვჭირდება ან ჩვენი გვექნება ბევრი სახოპაცხოვრებო ხარჯი ანუ ეს უნივერსიტეტები ამერიკას ძირითადად ფიზიკოსებისთვის ძალიან გავრცელებული პრაქტიკა არის თავაზობენ ეგრეთ წოდებულ teaching assistantship-ს ანუ ფაქტიურად რაღაც სწავლებაში ხარ ჩართული ბაკალავრების ნუ ცხადია შენი პროგრამით არა მაგრამ ნუ ასე ვთქვათ რაღაც ეხმარები ვთქვათ ლექტორს და ნუ ყველაფერში გიხდიან ანაზღაურებას ნუ შემდეგი ეტაპია უკვე რომ teaching-ს თავი დაანებოთ და უკვე კოლევით სამუშაოზე გადახვიდეთ ანუ აირჩიოთ ხელმძღვანელი თქვენი ინტერესების მიხედვით რომელი დარგი გაინტერესებთ ფიზიკის და უკვე უშუალოდ იმასთან ერთად შევდგეთ რაღაცა ახლის კვლევას ნუ რაც ისი შემდეგი ნაბიჯიც არის უკვე სადოქტორო PhD ხარისხის დაცვა ანუ გამომდინარე იქიდან ამერიკული მხარე ანუ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს რომ გვიფინანსებს როგორც სწავლას ასევე გვაძლევს სამსახურს ანუ ფაქტიურად ვართ სტაფში და შესაბამისად საყოფაცხოვრებო ხარჯებიც პარალელურად სწავლისა ხო გუგა სწორად გარდა დიახ პარალელურად სწავლისა რა თქმა უნდა ეს თავისთავად სწავლა თავისთავად ამბობ როგორც დამატებით საქმიანობას რაც ნუ შემოსავალს მოგვიტანს რითიც ცხოვრების საშუალება შეძლებს მიუხედავად იმისა რომელ უნივერსიტეტში აგრძელებთ საქმიანობას მუშაობის და teaching assistant-ის პარალელურად ეს ფორმატი ამერიკული მხარისგან ნარჩუნდება, ანუ გიფინანსებენ სწავლას და იქ ყოფნა სრულად და ეს ეხება ამ შემთხვევაში კარგია, მაგრამ ეხლა ესეთი რაღაცა მაინტერესებს. აქამდე როგორ მივედით, ანუ როგორ მოხდა როგორ აი ამ შემოთავაზებამ შესაძლებლობამდე მისვლა, როცა ამერიკულმა მხარემ სრულად დააფინანსა თქვენი საქმიანობაც და სწავლის პროცესის გაგრძელებაც. ნუ რეალურად კომპონენტი მართლა ბევრი არის, რაც უნდა დააკმაყოფილო ამისთვის. აქ ამერიკის ეროვნული გამოცდები, ნუ GR subject-ი ცალკე ასევე უნდა ჩააბაროთ უცხოენი და უნდა გქონდეს გამოცდილება კიდე კვლევების. ნუ რაც კაი არის და ნუ ისა ბექა უგაცო ამ შესაძლებლობის შესახებ თქვენ იცოდით წინასწარ ან თქვენ გუგამ საბამ კი ვიცოდი თუ ეს პერიოდულად ახლდება რაღაცა ინფორმაციები ამერიკული მხარეს არა დაახლოებით ცნობილია როცა წარმატებული ხარ შენ დარგში ანუ კვლევები გაქვს შესაძლებლობად მე მიდიხარ ახალ მეცნიერებთან სამუშაოდ და ეგ კარგი არის ხო მიღებული პრაქტიკაა მართლა გამორჩეულები მათ შორის მეცნიერებაშიც გამორჩეული მათ შორის კვლევებში კვლევების кейსები არის თუ არა უკვე თქვენს პორტფოლიოში გულისხმობ ისაც უკვე თქვათ უნივერსიტეტის მოხმარებისთვის სხვა დანიშნულებისთვის არის წელს ერთ სტატია გამოვაქვეყნა რომელიც შავხრველებს ეხება და მაგ ხრივ საკმაოდ ახალია იმიტომ რომ ნუ მიღებული იყო ყოველთვის შავხრველებში რომ ნუ ჰორიზონტს შავხრელს მოკლედ მოვლენათა ჰორიზონტი აქვს რომელსაც ყვეც აი ფილმი ინტერსტელარი თუ გაქვთ ნანახი იქ ჰორიზონტის იქ ჩადის და რაღაცები ხდება და ამ სტატიაში ნაჩვენები იყო რომ რეალურად ვერ ყვეც და კვანტური ინფორმაცია არ იკარგება და ნუ ინახება სხვანაირად. მარტივად ვთქვა. და ნუ პრინციპში მთელი community რასაც ქვია, სხვა მიმართულებით მიდიოდა და მაგ ხრივ ეგ დარგი შემოგვიყვება. რომელიც რესურსები, რომელიც ბექად არის ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ვალიდური რომ თქვენი ნაშრომები გამოქვეყნდეს. ანუ რა წყაროებია ეს, რომ ამან მიიღოს კიდე დამატებითი ასე ვთქვათ მნიშვნელობა თქვენი პორტფოლიოსთვის. ნუ ეს როცა სტატია ქვეყნება ავტომატურად მიდის ეს პროცესი, ხდება ციტირება, სხვა ადამიანები ეცნობიან, სხვა მეცნიერები წერენ ამ სტატიაზე და იწყებენ ლაპარაკს. გამოხმაურებიდან და ყველაფრიდან ეს ავტომატურად ხდება ეს პროცესი. თუმცა ნუ ბევრი რამის გაკეთება არის კიდე საჭირო მაგის გარდა. თუმცა ძალიან არ მინდა ახლა შევაშინო ვინმე ვისაც ესეც სურვილები ექნება რეალურად ბევრი რამისთვისაც რჩებოდა. მაგალითად გუგადასაბა ეხმარებოდნენ მოსწავლეების გუნდს ოლიმპიადებში და ამზადებდნენ და აქაურ მოსწავლეებზეა საუბარი. საერთაშორისო ოლიმპიადებზე წარმატებებიც ჰქონდათ. კარგი, მაგშინ ეს კითხვა უკვე საბასთან და გუგასთანაც ინოსვლებს. საბა რამდენად ტრენდულია, რამდენად გახდა მოდური და რამდენად შემოდის თქვენს თაობაში და უფრო ახალგაზრდებში, რახან უკვე მოსწავლეების თემა ახსენეთ გუგა, ისეთი საგნებისადმი ერთგულება, როგორც არის ფიზიკა. ჩემი აზრით საკმაოდ ტრენდული ერთთან ჩვენ უმეტესად ისეთ გარემოში ვართ, აი ჩვენ სამი უნდა დავთავრეთ კვას 52 ფიზიკა-მათემატიკური სკოლა და მე და გუგაც საოლიმპიადო წრეს ხელმძღვანელობდით ჩვენ სკოლაში და ჩვენ სკოლებში მეტნაკლებად ყოველთვის ტრენდული იყო ანუ ფიზიკა, მათემატიკა, ინჟინერია, მაგრამ ამ ბოლო დროს რაღაც ისე არის, რომ
ეს ამდენი ჰაკათონი არის და ინტერესება არის, პრიზები არის და უფრო მეტი ხალხი ინტერესდება. უფრო მეტი ინტერესება მე მგონი ინჟინერიით და პროგრამირებით და გამოყენებით ვიდრე ასეთი ფუნდამენტური ფიზიკით და მათემატიკით. ეს მაინც უფრო მეტ ხალხს აშინებს ჯერ კიდე. ანუ ინჟინერიაზე ერიდებიან საგნის თემის სირთულეებიდან გამომდინარე, გუგა, ანუ არ მარტო პერსპექტივიდან და იმ პრაქტიკიდან რაც დასაქმებაზე ქონდა, თუნდაც ბოლო სამი ადამიანი, რომელიც სუპერ წარმატებულია თავის თაობაში, ამერიკული მხარე უფინანსებს არა მხოლოდ PhD-ის თემას, არამედ ფაქტიურად იქნებიან თანამშრომლები. გუგა გისმენთ? დიახ, ორიოდეს უფრო ილაპარაკოთ. ანუ ახლა დღევანდელ დროში საკმაოდ კაიგია, იმიტომ რომ გამოჩნდა უფრო ბევრი შესაძლებლობა, თუნდაც როგორც ვახსენეთ ოლიმპიადების მხრივ, იმდენი რამდენიც არ იყო, თქვა, ჩემი და საბას დროს, როდესაც ჩვენ ვიყავით სკოლის მოსწავლეები და ძირითადად ბავშვებს რო გითხრათ სირთულე აშინებთ, თქვენ ძირითადად ბავშვია დამოკიდებული, მაგრამ ბავშვი რომელსაც ინტერესი აქვს, იმას სირთულე არ აშინებს, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც მაქვს, შემიძლია თქვა, რომ ანუ თუ ბავშვს აქვს სერიოზული ინტერესი, ის ძალიან ყოველთვის ამას ძალიან მოყვება ხოლმე დიდი შრომის მოყარეობა და შესაბამისად აღწევენ წარმატებებს. ანუ ფაქტორი თუ არის სხვა და არა სირთულე, ჩემი აზრით. ანუ თუ ინტერესი არის, მაშინ სირთულე არ აშინებს. როდის მიემგზავრებით? აგვისტოს დასაწყისში. და პერიოდულად გექნება თუ არა საშუალება ჩამოსვლის თუ ეს რაღაც გადამული ციკლი არის, თქო სამუშაოდან გამომდინარე. საფულში, ან ზამთარშიც. და ეს 4 წელი არის? 5 წელი, მაგრამ მაგისტრატურა 2 წელი და 3 წელი გაქვს რომ გააკეთო PhD-ს, შენ სადოქტორო და ეგ უკვე დამოკიდებულია რამდენ ხანში გააკეთე. იქიდან გვექნება საშუალება რომ კავშირზე ვიყოთ. თუ შეიძლება, ესე შევთანხმდეთ. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა მინდა უთხრა გუგა ხუნძაკიშვილს, მადლობა მას რომ იყო ჩვენთან ერთად. ჩვენთან ერთად ასევე იყო ბექა მოდრეკილაძე, იგი გუგას მსგავსად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია და მადლობა საბა ხარაბაძეს მობრძანებისთვის თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სამსაქართველოს ახალგაზრდამ ამერიკის შეერთებულ შტატებში PhD-ის პროგრამაზე სრული დაფინანსება მიიღო და ამ ყველაფრის მიღმა ამერიკული მხარე ახალგაზრდებს უნივერსიტეტში ასევე teaching assistance-ის მიმართულებითაც დაასაკმებს. ეს არის ის მაგალითი და ის ყველაფერი საერთიანს ყველანი უნდა მივდიოდეთ. მადლობა თქვენ, გავიდეთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებთ და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემებით და ამბებით. მსოფლიო როგორც ასეთი. უკა პეტრიაშვილი ემზადება თავისი რუბრიკისთვის სულ რამდენიმე წუთში. ჩვენთან კიდევ ერთი სტუმარი იქნება ალექსი პეტრიაშვილი დღეს იტალიის ელჩს საქართველოში. უმასპინძლებს ასე რომ დაგველოდეთ. წინ საინტერესო ეთერი გველის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი.
თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რეკლამის შემდეგ მუსიკით და კადრებით ადვილად მიხვდებით, რომ ალექსი პეტრიაშვილი გვერდება მისი ტრადიციული რუბრიკით მსოფლიო როგორც ასეთი და ამ მსოფლიოსათვის ფაქტია, ბურთი ყველაზე მნიშვნელოვანი ირთად დარჩა, მათ შორის ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის დასრულების შემდეგაც. ვლადიმერ პუტინმა დონალდ ტრამპს ჰელსინკში გამართული შეხვედრის შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე მსოფლიო თასის ბურთი გადაულოცა და ერთგვარად თეთრი სახრიდან გზავნილს ხურდა დააბრუნა ამ ფრაზით ახლა ბურთი თქვენს მოედანზეა. ბუკა დილა მშვიდობისა. სრულიად ერთხმაში იყო ტრამპის კრიტიკა ამ პრესკონფერენციის შემდეგ. შვარცნეგერმა სელფ-ვიდეოს ჩაწერა და შტატების ლიდერს წარსულის შეხსენებასთან ერთად უბრალოდ რბილად რო ვთქვა, ერთი სიტყვაც კი არ მოუწონა. მოკლედ, პუტინის მანერები პიჭაკის შესწორებასთან დაკავშირებით, რომელიც სპორტულ მოედანზე გასვლასაც შეადარეს შეხვედრისას, იპონით დასრულდა თუ არა, ეს მაინტერესებს პირველ რიგში. მოგესალმებით, ანა გიორგი, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მინდა დავამშვიდო 4 შაბათილიდან. ნუ ინერვიულებს, ეს არ იყო საუკეთესო პრესკონფერენცია, ერთნიშნულოვნად, ეს არ იყო საუკეთესო შეხვედრა, ცალსახად, რასაც ჩვენ და საერთოდ დემოკრატიული თანამეგობრობა მოელოდა. ნამდვილად, მაგრამ არ მინდა ამ შეხვედრიდან დიდი დრამატიზმის შემოტანა და ესე ვთქვათ, რომ დაბნელდა ჩამობნელდა, ჩამოშავდა და უბედურება დადგა ჩვენს თავს, ესე ნამდვილად არ არის. ბურთი ყოველთვის არის და ყოველთვის იქნება ჩვენი მეგობრების, ესე ვთქვათ, მოედანზე და ბურთი მფლობელობაში იქნება ჩვენი მეგობრების, სანამდე რუსეთი იქნება ასეთი მმართველობის პირობებში, იქნება პასუხისმგებელი MH17-ის გუშინ იყო სხვათა შორის ტრაგიკული თარიღი 4 წელი შესრულდა მას მერე, რაც რუსულმა სამხედრო სისტემამ მიწოდებულმა ეგრეთ წოდებული სეპარატისტებისთვის, თუმცა დადგენილია რომელი კონკრეტული ქვედანაყოფიდან იყო ეს მიწოდებული, ჩამოაგდო სამგზავრო თვითმფრინავი, რომელსაც მოყვა 298 ადამიანის დაღუპვა. რამდენიმე ქვეყანა პირდაპირ ასახელებს რუსეთს როგორც საერთაშორისო დამნაშავე და პირდაპირ უყენებს ამ ბრალდებას და პირდაპირ ითხოვს მათ გასამართლებას, მისი ხელისუფლების გასამართლებას, როგორც უშუალოდ ჩარეული ყველა ამ საქმეში. კარგი არის ის, რომ დღეს ვიდრე თქვენთან ტელემაყურებელთან შეხვედრაზე მოვიდოდით, დონალდ ტრამპმა კიდევ ერთხელ ჩააზუსტა, ჩააკორექტირა და ჩაასწორა თავისი გამონათქვამი თავისი სადაზვერვო თანამეგობრობის დასკვნებთან დაკავშირებით და მათთან კონკრეტულად მიმართებაში. მან განაცხადა, რომ ის აბსოლუტურად ენდობა თავის სადაზვერვო თანამეგობრობას იმ სამსახურებს, რომლებმაც მიაწოდეს უტყუარი ინფორმაცია რუსეთის 2016 წლის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარევასთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ მისი ესე ვთქვათ ტრანსკრიპტი, მისი სიტყვა არ იყო სწორად გამოთქმული და მან გაასწორა, რომ სიტყვა, რომ რატომ არ უნდა ქონოდა ესე ვთქვათ რუსეთს ინტენცია და სურვილი რომ ჩარეულიყო. მას ამის თქმა უნდოდა. მე მიხარია რომ მას ამის თქმა უნდოდა და ის ასე ფიქრობს. ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ასე არის. ეს მთელი გაერთიანება არის ძალიან კომპეტენტური და ძალიან პატრიოტი ადამიანების, რომელმაც მიაწოდა უტყუარი ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ჩაიდინა რუსეთმა 2016 წელს ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში და რა განახორციელა მანამდე. ეს გულისხმობს
უკრაინასთან მიმართებაში გულისხმობს, საქართველოსთან მიმართებაში გულისხმობს საერთაშორისო და საერთოდ სკრიპალების საქმე, რასაც შემდგომში უკვე მე კიდე მძიმე განვითარება მოყვა დიდ ბრიტანეთში და ნოვიჩოკი გარდაიცვალა დიდი ბრიტანეთის მოქალაქე, ეს ერთმნიშვნელოვნად მეტყველებს იმაზე, რომ რუსეთი არის განმახორციელებელი ყველა იმ მავნებლობის, ბოროტების, დანაშაულებრივი ქმედების და ამის უკან ერთმნიშვნელოვნად დგას რუსეთის პრეზიდენტი. სწორი იყო ის, როგორც წარიმართა პრესკონფერენცია, ქონდა ამას რაიმე კონკრეტული შედეგი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მისი პრეზიდენტის დონალდ ტრამპისთვის. მე არ მგონია ეს ნულოვანი შედეგით დასრულდა. ჩემი გამოცდილებით, ჩემი განცდით ეს არავითარი კონკრეტული შედეგის მომტანი არ იყო. არც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, არც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის და სამწუხაროდ ეს იყო გარკვეული, ესე ვთქვათ, ბენეფიტი რუსეთის პრეზიდენტისთვის. მან თავი წარმოაჩინა როგორც ესე ვთქვათ საერთაშორისო დონეზე და საერთაშორისო ასპარეზზე მიღებულმა წამყვანმა ლიდერმა, რომელსაც ეკითხებიან, რომელსაც ეურთიერთობებიან და რომელსაც მოუწოდებენ თანამონაწილეობა საერთაშორისო საქმეებში. ძალიან ტრაგიკულად მართლა ღიმილის მომგვრელია, რომ რუსეთი შეიძლება ჩაერთოს სირიაში ასეულ ათასობით ადამიანის ჰუმანიტარულ დახმარების პროცესში და მათ მიმართ, ესე ვთქვათ, რაღაცა სირიის აღშენებლობის პროცესში მონაწილეობს მნიშვნელოვნად მისი დანგრევის, გაცამტერების, განადგურების პროცესში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ იყო საუკეთესო სამიტი, ეს არ იყო საუკეთესო შეხვედრა, ის არ იყო ის შეხვედრა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან მოელოდენ თვითონ ამერიკელი დიპლომატები, ამერიკელი ექსპერტები, მიმოხილველები და მილიონობით ამერიკელი ადამიანი. აღარ გავიმეორებ იმ კომპლიმენტებს ჭალებში, რომელიც იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ, არა მხოლოდ რა თქმა უნდა არნოლდ შვარცნეგერის, არამედ სენატორ მაკეინის, რესპუბლიკელი სენატორების მხრიდან იყო ძალიან მძაფრი კრიტიკა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ. იყო მოწოდება გადადგომისა იმ პიროვნებების მიმართ, ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრებს, ვინც იყო კონკრეტულად ესე ვთქვათ მონაწილე ამ შეხვედრების, ეს არის ძალიან გამოცდილი და ძალიან ღირსეული ადამიანები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი, chief of staff, ბატონი ჯონ კელი, ძალიან ღირსეული ადამიანი, იქ მონაწილეობდა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველი ჯონ ბოლტონი, ხალბატონი ფიონა ჰილი, რომელიც არის ჩვენი საქართველოს მეგობარი, ჩემი პირადად მეგობარი, ვეს მიჩელი, რომელიც საქართველოს ძალიან კარგად იცნობს და საქართველოს პრობლემატიკას. ერთი კიდევ რა მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ შეხვედრაზე სამწუხაროა თუ სასიხარულოა, მე ჩემი პოზიცია მაქვს ამასთან დაკავშირებით, საქართველოზე საუბარი არ ყოფილა და საქართველო არც კომენტარებში, არც შემდგომ გამოსულ, ესე ვთქვათ, ინტერვიუებში ამასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა არაფერი განსაკუთრებული განცხადება. კარგია თუ ცუდი, ერთის მხრივ რა თქმა უნდა მე მივესალმები და ჩვენი პოზიცია არის, იყო და იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო ყოველთვის უმაღლეს დონეზე უნდა იყოს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი ლიდერების დღის წესრიგში. მაგრამ მე მგონია, რომ ეს ისეთი ტიპის შეხვედრა იყო, სადაც უმჯობესია, რომ საქართველოზე განხილვა არ ყოფილიყო. სწორად აღნიშნა, ანამ სწორად შენიშნა, რა თქმა უნდა, მედია თანამეგობრობამაც და არა მხოლოდ ეს პიჯაკის გასწორების და საერთოდ დაგვიანებით
შეხვედრაზე მისვლის ეს ილეთები ის აქვს კარგად აქვს დაცდილი ესე ვთქვა და გამომუშავებული და შემუშავებული რუსეთის რეჟიმის ხელმძღვანელს ვლადიმერ პუტინს ის თავდაჯერებული იყო ჩანდა პრესკონფერენციის განმავლობაში, პრესკონფერენციის მსვლელობაში, მაგრამ მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, არა იმიტომ რომ რა თქმა უნდა რომ დავამშვიდო მხოლოდ ჩვენი მაყურებელი და საზოგადოებაც, მაგრამ სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ არაფერი წამგებიანი პირველ რიგში საქართველოსთვის, არაფერი წამგებიანი საერთაშორისო თანამეგობრობისთვის არ მოხდარა. კარგია, არა კარგია რა თქმა უნდა, რომ წამგებიანი არ მოხდარა, მაგრამ ცუდია, რომ მომგებიანი არ ყოფილა. ყოფილა უკეთესი სამიტებიც ჰელსინკის დიდი ისტორია აქვს, რა თქმა უნდა. რუსეთთან მიმართებაში, საბჭოთა კავშირთან მიმართებაში უმაღლესი სამიტების ჩატარებაში დიდი ქართველების ხელიც ერეოდა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის პოზიტიურ განვითარებებში და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ეს შეხვედრა და საერთოდ აქედან გამოსავალი რეალურად იქნება ის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას ჭირდება ლიდერი, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ჭირდება ლიდერი, თავისუფალი სამყაროს ლიდერი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ერთჯერადი მცდელობა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის, რომ რუსეთთან რაღაც ურთიერთობების დაწყების ამით სამწუხაროდ ამით დასრულდება. სამწუხაროდ ამით დასრულდება, იმიტომ რომ არაფერი სასიკეთო და სახეირო თუ შეიძლება ამ სიტყვის ხმარება დემოკრატიულ თანამეგობრობას ვლადიმერ პუტინის რეჟიმის პირობებში არ მოელის. ამის პარალელურად ორი სიტყვით მინდა აუცილებლად შევეხო ჩინეთის და ევროკავშირის და იაპონია ევროკავშირის სამიტებს და შეხვედრებს. ჩინეთი თავის თამაშს თამაშობს მიზანმიმართულად, გეგმა ზომიერად, ძალიან მიზანდასახულად. კარგი არის ასევე ისიც, რომ ევროკავშირი ერთგულია თავისი მეგობრების, თავისი სტრატეგიული პარტნიორების, თავისი პრინციპების და ვერ გაფორმდა ეს სამიტიც ვერც ერთ განცხადებაში და ვერც ერთ შეთანხმებაში, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ მიმართული შეხვედრა ჩინეთსა და ორ უდიდეს სამეულში, ორ უდიდეს ეკონომიკებს შორის. გააგრძელებენ ბუნებრივია, ეს იყო მეოცე სამიტი ევროკავშირსა და ჩინეთს შორის. ევროკავშირმა თავისი ძალიან მკაფიო პოზიციები დააფიქსირა იმასთან დაკავშირებით, რომ სურს ჩინეთთან ვაჭრობის, თანამშრომლობის გაღრმავება და განვითარება, მაგრამ ის თავის მეგობრებს, თავის პარტნიორებს არ ღალატობს და ერთგული არის და არავისთან ერთად, რაც არ უნდა სირთულეები იყოს ურთიერთობებში და ვაჭრობაში და ასე შემდეგ, არავისთან ერთად თავისი მეგობრების წინააღმდეგ არ წავა. ეს არის გამოვლინება გრძელვადიანი ხედვის, თანამშრომლობის, მეგობრობის და იმ ურთიერთობების მნიშვნელობის, რასაც ქვია ტრანსატლანტიკური ურთიერთობები. ჩინეთს მაინც და მაინც სიმართლე რომ გითხრათ, არც დიდი მცდელობა არ ქონია, ალბათ, რა თქმა უნდა, რომ მიემართა ევროკავშირი ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ამ სავაჭრო ტარიფების ომში, რა თქმა უნდა, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამ ფონზე, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჰქონდა მთელი რიგი განცხადებების გაკეთებული, ჩემთვის სიმართლე რომ გითხრათ, რთულად აღსაქმელი, რბილად და დიპლომატიურად რომ თქვა, რომ ისეთივე მოწინააღმდეგეა ევროკავშირი, როგორც რუსეთი და როგორც ჩინეთი, ჩემთვის
მიუღებელია. პირდაპირ ვიტყვი, ამას ვისარგებლებ ამ შემთხვევაში ჟურნალისტის სტატუსით და ვიტყვი, რომ მიუღებელია, როდესაც შენს მოკავშირეს, შენ პარტნიორს 10 წლეულების მანძილზე გამოცდილ პარტნიორს, როდესაც იგივე რანგში, იგივე ურთიერთობებში ასახელებ, როგორც არის ეს მიმართებაში რუსეთთან გამოყენებული before. მოწინააღმდეგე არ არის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, მოწინააღმდეგე მოკავშირე არის. ევროკავშირი ნამდვილად და ასეც იქნება. ვაჭრობაში კონკურენცია ყველასთვის გასაგები და ყველასთვის მისაღებია, მაგრამ ასეთი ტერმინები არ გამოიყენება და არ იხმარება. მინდა მიულოცო ევროკავშირს და იაპონიას, სხვათა შორის, რომ საერთაშორისო მასშტაბით მიუხედავად ამ ორმხრივი რაღაცა დაძაბულობებისა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მის სავაჭრო პარტნიორებს შორის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო შეთანხმება გაფორმდა ამერიკის ევროკავშირსა და უკაცრავად იაპონიას შორის ძალიან კარგია რომ ასეულობით ათასობით კილომეტრი ვერ ახდენ ზეგავლენას ამ არაჩვეულებრივი პარტნიორებს შორის ძალიან დიდი თრიალი ვარ იაპონიის და ულცემატკივარი რა თქმა უნდა ევროკავშირის გაფორმდა უმნიშვნელოვანესი ამ პერიოდში უმნიშვნელოვანესი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, სადაც იაპონია და ევროკავშირი კიდევ უფრო გააღრმავებენ ერთმანეთთან ამ სავაჭრო ურთიერთობებს. ძალიან კარგია ეს ჩვენი მეგობარი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისთვის და ჩვენი საბოლოო მიზნისთვის, რაც არის ევროკავშირში გაწევრიანება, დღეს მაქვს ბედნიერება, მაქვს პატივი, რომ წარმოგიდგინოთ ჩემი და ჩვენი სტუმარი მსოფლიო როგორც ასეთი მასპინძლობს საქართველოს არაჩვეულებრივ მეგობარს იტალიის ელჩს საქართველოში ანტონიო პარტალის რომელიც მართლაც სასწაულ რაღაცებს აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის რეალურად და ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ვიდრე შეუდგებოდე ჩვენს ინტერვიუს კახა სიხარულიძის 8 წლის მინდა აღვნიშნო ჩვენი ქართველი დიპლომატის იტალიაში საქართველოს ელჩის რომლის ასევე დიდი დამსახურებაა რომ გუშინ ჩვენთან იმყოფებოდა იტალიის პრეზიდენტი სერჯიო მატარელა პირველი ვიზიტი არის იტალიის პრეზიდენტის საქართველოში დამოუკიდებელ საქართველოში და მე მივესალმები და მადლობას ვუხდი ჩემს მეგობარს ანტონიოს welcome to our show to the world of such. Thank you very much for finding the time. დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ დრო წვეულის სტუდიაში. For Georgian Italian. ძალიან კარგი დღეები იყო ქართულ-იტალიური ურთიერთობების განსაკუთრებულად, მაგრამ არა მხოლოდ, აქ ასევე იგულისხმება საქართველოს, ნატოს, საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობები. First in the business morning and business დილაში, ტელეპირველში იტალიის ელჩი ისაუბრებს და მოუყვება საქართველოს საზოგადოებას, რა მოხდა ამ 2 დღის განმავლობაში. იტალიელი პრეზიდენტი ეწვია საქართველოს to Georgia and of course და რა თქმა უნდა ბიზნეს ფორუმი გაიმართა during these 2 days. ამ 2 დღის განმავლობაში. First of all, thanks. პირველ რიგში გმადლობთ. It was an historic თქვენ აღნიშნეთ, ეს ნამდვილად ისტორიული მომენტი იყო. Abused, but this time is appropriate. ამ შემთხვევაში ეს შესაძლოა ნამდვილად ადეკვატურია. In independent Georgia. რადგან საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა, რომ იტალიის პრეზიდენტი ჩამოვიდა ოფიციალურ ვიზიტით. Really intense relationship in the last months. გასული თვის განმავლობაში ჭიდროდ განვითარებულ ურთიერთობას უსვამს ხაზს ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი 2016 წელს ჩამოვიდა და ჰქონდა მას შეხვედრები პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილთან, რამდენიმე მინისტრთან ასევე პრეზიდენტი მარგველაშვილი ჩამოვიდა იტალიაში ოქტომბერში და რამდენიმე თვის შემდეგ ჩვენი
პრეზიდენტი ეწვია უკვე საქართველოს იმისათვის, რათა ხაზი გაესვა მჭიდრო პოლიტიკური ურთიერთობებისათვის და ხაზი გაესვა ძალიან მნიშვნელოვანი წლისთვის, რომელიც აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობას, რომელშიც აღინიშნა საქართველოს დამოუკიდებლობის იუბილე. რა თქმა უნდა, რაც შეეხება კონტენტს ვისაუბროთ ბიზნესზე, მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ პოლიტიკაზე. უბრალოდ მინდა სრული სურათი დავხატო, რომელიც ბიზნეს ფორუმზე შედგა. 2017 წელს მოხდა ამ ბიზნეს ფორუმის ორგანიზება. მინისტრის მოადგილე ჩამოვიდა უკვე მესამედ საქართველოში, მაგრამ მოდი ვისაუბროთ პოლიტიკაზე. მე ვფიქრობ, რომ მთავარი შეტყობინება იყო მრავალმხრივი ურთიერთობების მხრივ თქვენ შეგიძლიათ ჩვენი იმედი გქონდეთ. ორმხრივი ურთიერთობის მხრივ ჩვენ შეგიძლიათ განგვიხილოთ როგორც თქვენი პარტნიორები, ეს იყო მთავარი შეტყობინება. სამი უმთავრესი ფორმატი არის OSCE, NATO და ევროკავშირი საქართველოსათვის. ევროკავშირის შემთხვევაში აუცილებელია ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობის გაცნობიერება, რადგან ევროპის მთავარი მიღწევა, ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა არის სწორედ ეს ერთიანი ბაზარი და ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა საქართველოსთვისაც. შეიძლება განსხვავებული პარტნიორებისთვის ჩვენ განსხვავებულ პარტნიორებზე განსხვავებული წარმოდგენა გვაქვს, არსებობს ტრადიციული დილემა გაფართოებასა და გაღრმავებას შორის. კარი ყოველთვის ღია არის ევროპისა საქართველოსთვის. And the two main objectives და ორი უმნიშვნელოვანესი მიზანი, რომელიც უკვე მიღწეულ იქნა საქართველოს მიერ ასოცირების ხელშეკრულება, ვიზა ლიბერალიზაცია ასევე, რომელიც იძლევა უზარმაზარ შესაძლებლობებს. ჩვენ მხარს უჭერთ ყველა ამ კონტექსტში საქართველოს, თქვენს მცდელობებს, თქვენს რეფორმებს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და სწორედ იგივე პრინციპი მოქმედებს ნატოსთან მიმართებით. პრემიერ-მინისტრმაც და საგარეო საქმეთა მინისტრმაც განაცხადა ანალოგიური შეტყობინების შემცველი განცხადებები. იტალია ბრიუსელის სამიტში ძალიანძლიერად უჭერს მხარს საქართველოს და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით 2008 წლის საქართველოს ომის შემდეგ, რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ და ჩვენ მხარი დაუჭირეთ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. მე ვფიქრობ, რომ დეკლარაცია substantially მნიშვნელოვნად ხაზს უსვამდა იმ პროგრესს, რომელიც საქართველოში მიმდინარეობდა და მესამე ფაქტორი ის ხაზგასმას სურს. I mean, you know, there is the rule of consensus in OSCE, but OSCE შემთხვევაში ვიცით, რომ თანხმობის წესი არსებობს, მაგრამ მთავარი ტენდენცია და მთავარი პრინციპი არის ურთიერთდაკავშირებულობა პოლიტიკურ და სამხედრო სექტორებს შორის და ეკონომიკურ განზომილებას შორის. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. We consider the protracted conflicts, we don't call them და ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ მიმდინარე კონფლიქტებს, ჩვენ არ განვიხილავთ მათ გაყინულ კონფლიქტებად, რადგან ეს ცალსახაა, რომ ეს კონფლიქტები, რომელიც საქართველოში არსებობს, არ არის გაყინული. Our strong support for Georgia's სამიძე ასევე გაჟღერდა ჩვენი ძლიერი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. Transform in administrative boundary in a permanent and legitimate frontier.
ამ საზღვრების აღიარების მხრივ ჩვენ დავაფიქსირეთ აბსოლუტური მიუღებლობა. Demografიული სიტუაციის მნიშვნელობა უნდა იყოს ხაზგასმული და ასევე დიალოგის მნიშვნელობა საზოგადოებებს შორის. რასაც ჩვენ დიპლომატები ვეძახით ადამიანებს ხალხებს შორის კომუნიკაციას, ეს უნდა იყოს უმთავრესი წერტილი გარდატეხისა. და იმ პროგრამებში, სადაც ჩვენ წარვადგენთ ხედვას, ჩემი აზრით, ჩვენ ვეხმარებით ამით განსხვავებულ სექტორებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო და ეს რეზოლუცია, რომელიც ოსის ფარგლებში იქნა მიღებული, იტალიის ძალიან დიდი მხარდაჭერით იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ტრადიციულად ქართული საზოგადოება, ქართულმა საზოგადოებამ იცის, რომ იტალიას და რუსეთს გააჩნიათ გარკვეული სენტიმენტები და კარგი ურთიერთობა ერთმანეთს შორის. ახლად არჩეულმა მთავრობამ იტალიაში relationship with towards Russian. უკვე გამოკვეთა, რომ მას გააჩნია საკუთარი მიდგომები რუსულ ფედერაციასთან, რუსეთის ფედერაციასთან. ყოველგვარი დიპლომატიური შელამაზების გარეშე შეგიძლიათ თუ არა გითხრათ. I make an easy question for you. When the D-Day comes როდის მოვა დღე საქართველოსთვის, რომ NATO member. ის შევიდეს ნატოში. Italy ready to support. არის თუ არა იტალია მზად იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროს საქართველოს გაწევრიანებას ნატოში და უთხრას პირდაპირ დიახ ამ პროცესს და დაუჭერს თუ არა იტალიამ ხარს საქართველოს შემზადებას ნატოს წევრობისათვის. როდესაც თქვენ თქვით, რომ იტალიას გააჩნია გარკვეული სენტიმენტები რუსეთთან. ეს უფრო ფართოდ რომ განმარტოთ, არის დიალოგის დიალოგური მიდგომა, ურთიერთობის დიალოგის ტიპი, ანუ რუსეთთან. იტალია არის ერთგვარი ხიდი ხმელთაშუა ზღვის პირეთში და საქართველო არის ხიდი ევროპასა და აზიას შორის. ორივე ჩვენგან გააჩნია იტალიასაც და საქართველოსაც გააჩნია ძალიან დიდი კულტურა. Maybe sometimes we're bothering, but we're also enriching our incredible culture. ჩვენ ვეხმარებით ერთმანეთს, რომ განვავითაროთ ერთმანეთის კულტურები. Of dialogue. And so Italy ამიტომ გულახდილად რომ თქვა, იტალია the principle of NATO, მისდევს ნატოს პრინციპს, რაც ნიშნავს, რომ უნდა იყო ძლიერი პრინციპულ პოზიციებზე, მაგალითისთვის საერთაშორისო ფრონტი ყოველთვის უცვლელი დარჩება ამ მხრივ იტალიისათვის, მაგრამ ამავდროულად ვერ მოაჯახუნებ კარებს დიალოგისათვის. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეხება საქმე დიალოგს ძალიან მნიშვნელოვან გლობალურ აქტორთან. თქვენ შეიძლება დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ, მაგრამ რუსეთი ნამდვილად არის გლობალური აქტორი და უბრალოდ ვერ დააიგნორებ ამ უზარმაზარ მოთამაშეს. დაუბრუნდეთ ტრამპისა და პუტინის შეხვედრას, არ ქონია ამ შეხვედრას კონკრეტული მიზეზი, უბრალოდ შედეგი. ამის პრაქტიკულ შედეგებს ჩვენ მოგვიანებით ნახავთ, მაგრამ ეს შეხვედრა აუცილებლად უნდა შემდგარიყო. Send a very clear message. The government, the new government wants to change. ახალ მთავრობას სურს ბევრი რამის შეცვლა იტალიაში, მაგრამ ერთი რამ, რასაც ჩვენ არ შევცვლით, ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკა. და საფუძველი ჩვენი და მთავარი პრიორიტეტი ჩვენი საგარეო პოლიტიკისა არის ევროკავშირი და ნატო, ორივე მათგანთან ვინარჩუნებთ პარტნიორულ ურთიერთობებს და ჩვენი კარები არის ღია საქართველოსთვის, ორივე ორგანიზაციის კარები ღია. და ორივე ნატოსა და ევროკავშირის მთავარი პრინციპები უფრო და უფრო ახლოვდება ერთმანეთთან
when I say ideal, I'm saying that როდესაც მე საუბრობ ამ პრინციპებზე, ეს პრინციპები გამოიკვეთა ისტორიული ბექგრაუნდის შედეგად, თუნდაც სულხან-საბა ორბელიანის ციტატა რომ მოვიყვანო, ის ყოველთვის ამბობდა რომ something inscribed in your history. საქართველოს უნდა ეპოვა თავისი ადგილი საერთაშორისო სივრცეში exploit the leverages და ის ამ ადგილს ხედავდა დასავლურ საზოგადოებაში association agreement and in terms of და რა თქმა უნდა ჩვენ ხელს შევუწყობთ ამ ტენდენციას რომ საქართველოს მიპოვოს თავისი ადგილი თუნდაც ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში თუ სხვა ფორმატის ფარგლებში ჩვენ ხშირ შემთხვევაში ფინანსურადაც დავეხმარეთ JTEX DIB-ის სკოლას გვაქვს რამდენიმე პროგრამა და ჩვენ ნამდვილად გვაღელვებს თქვენი უსაფრთხოება გავაფორმეთ მემორანდუმი როგორც შინაგან საქმეთა მინისტრთან ასევე სპეციალური ოპერაციის დეპარტამენტთან და თავდაცვის სამინისტროსთან, ასევე საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან. შესაბამისად, ჩვენ ნამდვილად გვადარდებს საქართველოს უსაფრთხოება. ასევე გვაფიქრებს საერთაშორისო უსაფრთხოებაც, ჩვენი შვილები და ჩვენი შვილები იბრძვიან ხარდამხარ ავღანეთში საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის, მე გულისხმობ როგორც იტალიელ, ასევე ქართველ მებრძოლებს და მე ვიმედოვნებ, რომ მოვა დრო, როდესაც ერთი და იგივე მაგიდის გარშემო ვისხდებით როგორც მოკავშირეები. თქვენ აღნიშნეთ ხიდები და ხიდების მნიშვნელობა. ბიზნესმენების საკმაოდ ფართო სეგმენტი იყო წარმოდგენილი აქ საქართველოში და საქართველო გააგრძელებს ხიდების მშენებლობას, გზების მშენებლობას. და მე მომწონს, როდესაც საერთაშორისო კომპანიები პირდაპირ ინვესტიციებს ახორციელებენ, ინვესტიციებს ახორციელებენ საქართველოში და თანამშრომლობენ ქართულ მეწარმეებთან. ამ ორი დღის შედეგებზე რის თქმა შეგიძლიათ ამ მხრივ. ჩვენ ძალიან კარგი ტექნოლოგიური და ინფრასტრუქტურული პროგრესი გველოდება წინ და ბიზნეს ფორუმი აქცენტს აკეთებდა სამ ძირითად სექტორზე. ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა და აგრობიზნესი და იყო ასევე მეოთხე ბოლო, მაგრამ არაუკანასკნელი კომპონენტი, რომელიც საგანმანათლებლო კვლევას ეხებოდა. მინდა ეს თემა უფრო განვავრცო, რადგან ეს იყო ერთ-ერთი შეტყობინება, რომელიც იმ ვიზიტიდან გამოვიდა, რომელიც განხორციელდა უკანასკნელი 2 დღის განმავლობაში. ეს არის სწორედ იმ ინვესტირებების შედეგი, რადგან ჩვენ ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ მომავლისათვის და ჩვენ ხელი მოვაწერეთ არაერთ შეთანხმებას. ერთი იყო უნივერსალური უმაღლესი განათლების შესახებ, ჩვენ გვაქვს 20-მდე იტალიური უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც აწესებს სპეციალურ პროგრამებს და თანამშრომლობს საქართველოს საგანმანათლებლო სექტორთან. 66 დაწესებულების, ასე ვთქვათ, კანდიდატურა ბრჭყალებში უკვე შევთავაზეთ მთავრობას, ქართულ მთავრობას თანამშრომლობისათვის. ჩვენ მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის ხელშეკრულებას ხელი. კორტეკი ინოვაციური თანამშრომლობის პროგრამას ჰქვია, რომელიც ჩვენ უკვე გავაფორმეთ და საქართველოს ინოვაციურ სააგენტოსთან აწარმოებთ შესაბამის თანამშრომლობას და დაწესდება ასევე შესაბამისი ჯილდო, რომელიც გადაეცემა საუკეთესო ქართულ ინოვატორს. და თქვენ გექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ იმ ადამიანს გამარჯვებულს ექნება უკვე ამ თავისი იდეის განვითარება ევროპის ფარგლებში
And the third component და მესამე კომპონენტი დაკავშირებულია კვლევასთან, რადგან ჩვენ ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას შოთა რუსთაველის ფონდთან და ჩვენს ეროვნულ კვლევართა საბჭოსთან ძალიან მნიშვნელოვანი და ამბიციური პროექტები დაიგეგმა, რომელიც ყოველწლიურად ჩაიშვება მოქმედებაში. და მეოთხე კომპონენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება ეროვნულ ინსტიტუტთან, იტალიიდან და NCDC-სთან, საქართველოსთან. ძალიან სპეციფიკური ურთიერთთანამშრომლობა, რომელსაც მაგალითად ჩვენ ვაწარმოებთ გარემოს დაცვის მიმართულებით, ასევე ხელი მოვაწერეთ შეთანხმება სამინისტროებს შორის, გარემოს დაცვის სამინისტროსთან, რადგან ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, რომელიც ზოგჯერ სამწუხაროდ არ არის ჯეროვნად შეფასებული და 2 მილიონი ევრო ჩაიდო პროექტებში კლიმატური ცვლილებების წინააღმდეგ და ყველა სათანადო ზომისათვის, რომელიც ამ მიმართულებით არის ადაპტირებული. ასევე ჩვენი ეროვნული ინსტიტუტი UNICEF-ის პროექტს აფინანსებს, ჩვენ გამოვცდით ათასობით ქართველ ბავშვს და მივიღებთ მათზე ინფორმაციას, მათ ცოდნაზე ინფორმაციას. როგორც წარმოებელი ქვეყანა და ექსპორტიორი ქვეყანა ჩვენ შევდივართ წამყვანი ეკონომიკის 7-ში ევროპის მასშტაბით, შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ეკონომიკა არის ძალიან ძლიერი და ორივე ქვეყანას შეუძლია სარგებლის მიღება ურთიერთთანამშრომლობით ამ მიმართულებით, როდესაც საქმე ეხება ინფრასტრუქტურას, აქ არსებობს არაერთი კომპონენტი, რადგან თუ იტალიაში ვთქვათ მოგზაურობთ, ყოველთვის ნახავთ მიწისქვეშა გადასასვლელებს, ჰიდებს და ასე შემდეგ, ჩვენ ვიცით როგორ უნდა აშენდეს ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არის საკმაოდ რთული. როგორც კაშხლები, რკინიგზა, ხიდები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ საქართველოს ინფრასტრუქტურულ განვითარებაში, მივაწოდოთ მათ შესაბამისი ექსპერტიზა და რჩევები, როდესაც საქმე ეხება ენერგეტიკას, ჩვენ ძალიან ვარ დაინტერესებული ჰიდრო ენერგიის განვითარების მხრივ. უკვე გქონდა დისკუსიები სასოფლო-სამეურნეო სექტორთან. და ეს არის ახალი შესაძლებლობები ისეთი სასოფლო-სამეურნეო ქვეყნისათვის, როგორც არის საქართველო, რათა აწარმოოს შესაბამისი პროდუქცია, აგრობიზნესი, თქვენ იცით, რომ ფერეროს მაგალითი თქვენთვის ალბათ ცნობილია, მაგრამ ჩვენ ასევე გვაქვს არაერთი ძალიან განვითარებული აგროკულტურული ტექნოლოგია და არსებობს სხვა არაერთი სექტორი, როდესაც ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ენერგეტიკაზე. პრეზიდენტის ვიზიტი აზერბაიჯანში ასევე აქცენტს აკეთებს იმ დიდ შესაძლებლობებზე, რომელიც გეოპოლიტიკური თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი და ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით და მინდა საბოლოო ჯამში ვისაუბრო ასევე კულტურაზეც. ყველა ეს სექტორი, ჩვენ ვისაუბრეთ პოლიტიკაზე, ვისაუბრეთ ბიზნესზე, ვისაუბრეთ სამეცნიერო და ინოვაციურ ინვესტიციებზე ახალგაზრდებში. ეს ყველაფერი შესაძლებელია იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს საერთო ისტორია, მსგავსი ისტორია. ყავდა არაერთი მისიონერი, არაერთი კვლევარი და აქ გადიოდა აბრეშუმის გზა, არა მხოლოდ აბრეშუმის გზა, არამედ მეგობრობის გზა საქართველოსა და იტალიას შორის. და პრეზიდენტმა, იტალიის პრეზიდენტმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმართ გამოხატა პატივისცემა, რომელიც ასევე აღნიშნავს დაარსების იუბილეს. ვეწვდით ეროვნულ გალერეას, სადაც არის თავმოყრილი შესანიშნავი კოლექცია საქართველოს ქართული მხატვრობისა. 3 შესანიშნავი გამოფენა ჩატარდა ტიციანის და რენესანსული ეპოქის მხატვრებისა და თანამედროვე მხატვრებისა, რომელსაც მე მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად გაეცნოთ და ეს იქნება აგვისტოს ბოლომდე. რა თქმა უნდა, ვეწვევი.
ფაქტორი და ვაფასებ იმას, რაც გააკეთეთ. თქვენ ჩამოიტანეთ საქართველოს შესანიშნავი გამოფენები. Pragmatically bring 10 times more ჯერ უფრო მეტი ტურისტი ჩამოიყვანეთ ფაქტობრივად თქვენი ამ ნაბიჯით და ეს არის რა თქმა უნდა სარგებელი ქართული ეკონომიკისათვის ეხმარება ქართულ-იტალიურ ურთიერთობას განვითარებისათვის და ამზადებს საქართველოს ევროკავშირის წევრობისათვის უფრო მეტი ქართველი ევროპაში და უფრო მეტი ევროპა საქართველოში ჩვენ ვისაუბრეთ ახალგაზრდებზე ეკონომიკაში ეს შესანიშნავი კულტურული მოვლენები ემსახურება ორივე ფაქტორს რა თქმა უნდა იზიდავს ტურისტებს cultural landscape and they are an ასევე ეს ქმნის ერთგვარ საგანმანათლებლო პლატფორმას on that and we will have ჩვენ გვქონდა შეხვედრები მინისტრებთან, საქართველოს მინისტრებთან და გვაქვს ძალიან საინტერესო ვორქშოპები დაგეგმილი სამომავლოდ, რომელიც ეძღვნება ახალ ტექნოლოგიებს და კულტურული ღირებულებების დაცვას, რადგან კულტურამ შეიძლება შექმნას სამუშაო ადგილები, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, როგორც არის იტალია და საქართველო, სადაც კულტურა არის ზრდის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი. მე ვიქნები ძალიან გულწრფელი და ვისაუბრებ საქართველოს საზოგადოების სახელითაც the welcoming remarks from the robot Sophia. რადგან honestly speaking I do prefer and since I am alive I will do prefer to talk. ნამდვილად ვარჩევ რომ ვესაუბრო ჩემს მეგობარ ანტონიოს. The cultural communication I have promise I'm კულტურული კომუნიკაციის თაობაზე და ყველა იმ თემაზე რაც გაჟღერდა. I have nothing against არ მაქვს არაფერი საწინააღმდეგო რა თქმა უნდა ტექნოლოგიური პროგრესისა, მაგრამ ვარჩევ რომ და პირდაპირ კავშირი დამყარდეს ადამიანური კავშირი ჩემსა და ბატონ ელჩ შორის. No, but it's true. For example, the საუბარია იტალიურ რობოტზე, რომელიც ხელოვნური ინტელექტის განვითარებას ემსახურება. ვირტუალური რეალობა და ტექნოლოგიის განვითარება ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. მაგალითად, თუ კი თქვენ განავითარებთ საქართველოში ამ ტექნოლოგიებს, შეგეძლებათ, რომ ამ ტექნოლოგიის სახით ქართული რეალობა წარადგინოთ სხვა ქვეყნებში. ისტორიულ საქართველოს ისტორიულ ცენტრებში და ტრადიციული კონსერვაციის ასპექტის მხრივაც art historian is completely changing. და ყველაფერი იცვლება, ახალი ტექნოლოგიები უფრო და უფრო იყიდებს ფეხს კულტურულ სექტორშიც. მადლობა. Thank you so much. დიდი მადლობა. Thank you so much. Both ambassadors. დიდი მადლობა, ბუკა. მადლობა იტალიის ელჩ საქართველოში, ანტონიო მარტოლის. საინტერესო საუბრისთვის. სულ მალე რამდენიმე წუთში აღნიშნულ საუბარს, ისევე როგორც ალექსი პეტრიაშვილის მიმოხილვას, სოფლიოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით უკვე BMG-ზე ნახავთ და შემდგომ უკვე შესაბამისად გვექნება საშუალება რომ გავეცნოთ თქვენს კომენტარებსაც. კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ელჩ სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით შემდეგი თემებით. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ემზადებიან უკვე ეთერში შემოსასვლელად. დილამშვიდობის საქმიანი დილა გრძელდება და გრძელდება სპორტული რუბრიკით, რომელსაც მე ტრადიციულად ზაზა აბაშიძესთან ერთად გავუძღობი. დღეს არ ვისაუბრებთ ფეხბურთზე, მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოს ჩემპიონატი დასრულდა. განმავლობა სოფლიოს ჩემპიონატის ჩვენ გქონდა ამ თემების საუბარი, ყველამ კარგად ვიცით, ვინ გაიმარჯვა, ყველაზე ძვირადღირებულმა ნაკრებმა და ყველაზე ალბათ ღირსეულმა ნაკრებმა სოფლიოს ჩემპიონატს. დღეს რაგბიზე ვსაუბრობთ. მიხეილ ხარატი, რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორია ჩვენი სტუმარი. წინ გვაქვს ზაფხულის თასი დილამშვიდობის ბატონო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემის შემოგზავნებისთვის. წინ გვაქვს ზაფხულის თასი 2018, ანუ ეს სარაგბო ნაციების ხელება და სეზონი არ სრულდება. ამ ჩემპიონატის შესახებ რომ გითხრათ, რომელი გუნდები მონაწილეობენ და რაგბის განვითარება პოპულარიზაციისთვის რა მნიშვნელობა აქვს და დატვირთვა აქვს ამ პროგრამის. როგორც პირველად ტარდება. კი, პირველად ტარდება და ზუსტად მაგაზე მინდა გესაუბროთ. ეს ტურნირი ზუსტად იმას ემსახურება, რაც თქვენ თქვით, რომ რაგბის პოპულარიზაცია და განვითარება, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რაც პრობლემა იყო წინსვლის, ეს არის მაღალი ეშელონის და პირველი ეშელონის გუნდებთან და ძალიან მაღალი
დონის მოთამაშეებთან და დაკომპლექტებული კლუბებთან შეხვედრები და ზუსტად მაგას ემსახურებოდა ეს იდეა და მაქედან წამოვიდა რომ ბრაზილიის ნაკრები, პირველი ნაკრები, არგენტინის ანაკრები, რომელიც ძალიან ძლიერია, ვიღათ რო ვთქვათ და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კლუბი, შემიძლია თავამად გითხრათ, ეს არის რასინგი 92. 14-ის კლუბი. 14-ის არის ლევანდელი ჩემპიონთა ლიგის ფინალის მონაწილე, საფრანგეთის ჩემპიონი, ძალიან 11 ტიტულები ძალიან ბევრია, მოთამაშეებიც ლეგენდარული ძველი თაობიდან მოყოლებული, რა ვიცი, 10 წლის, 15 წლის თამაშობდა როკოსოკო. ის წარმოდგენილია ესე ამ კლუბში და 11 საფრანგეთის ეროვნული ნაკრების მოთამაშე მოქმედი, ეხანდელი შოტლანდიის ნაკრების, ირლანდიის. ფაქტიურად არის სოფლიო ნაკრები ეს კლუბი და შესაბამისად მაქედან გამომდინარე პოზიციებიც ისეთი აქვს სოფლიო რაგბიში. ეს გუნდები იქნება მონაწილე ამ ტურნირის და საქართველოს ანაკრები, საქართველოს 15 ეგეთი სახელით, რომელიც არის ფაქტიურად მეორე ნაკლები თავისი ძლიერით, რომელიც შედგება ყველა იმ მოთამაშისგან, რომელიც ვერ მოხდა პირველ ნაკრებში საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე მონაწილე, ასევე ფაქტიურად ძალიან ძლიერი არის ყველა კომპონენტში, ყველა კვანჩი საქართველოს ეს ნაკრები, იმიტომ რომ ძალიან მოტივირებულია. დიდი 10-იც არის, 20-დანაც არის. ფაქტიურად ის რაღაცა მიზეზის გამო, თუ ვინმე საუკეთესო რამე იყო და რამე მიზეზით არ იყო მოხვედრილი ნაკრებში ან რაღაცა მიზეზით ტრავმა ან რაღაც არ ქონდა, ყველა გამოცხადდა. ეს არის საშუალება მათთვის, ვინც ვერ მოხვდა ეროვნულ ნაკრებში, რომ ეთამაშნონ მაღალი კლასის გუნდებს და მოთამაშეებს, რომ შემდეგ გამოცდილება დააგროვონ, ხო? ზუსტად რა პრობლემაც ქონდა ადრე. კიდევ ერთი ნაწილი, ანუ ამ საქართველოს ნაკრებში არ იქნებიან ლეგიონერები, რამდენადაც ვიცი თუ ისინი მზადებას გადიან, აქედან გამომდინარე, ეგ პრობლემა ქვის, ეხლა ვასილ კაკოვინი მაგალითად იქნება რასინგის შემადგენლობაში, საფრანგეთის მხრიდან. ზუსტად იგივე მდგომარეობაში არიან სხვა მოთამაშეებს, რომლებიც არიან იმ ტოპ კლუბებში და ემზადებიან მომზადების რეჟიმში არიან. ეს არ არის მსოფლიო რაგბის ჩასმულ ბადეში ტურნირი, რომ იძულებული იყვნენ კლუბები, რომ გამოუშვან მოთამაშეები და არც გჭირდება, იმიტომ რომ იმდენად დიდი მარაგი არის. ხო, თუ ადევნებდით საქართველოს ჩემპიონატს თვალყურს ხო, ბევრი მოთამაშეა, რომელიც აბსოლუტურად თავისი სიცოცხლე. პრინციპში ეს ტურნირი სხვა მას ემსახურება, რომ სწორედ ამ ადამიანებს მიეცეთ ასპარეზი. ზუსტად. და დაყოლიებას თქვით ეს კომუნიკაცია როგორ მოხდა ბრაზილიის ნაკრები, არგენტინის 15 ანაკრები. ეს ჩვენი პირადი ურთიერთობებით იმ ხალხის ჩარევით, რომელიც დაინტერესებული იყო, რომ საქართველოში მე გულისხმობ სოფლიო რაგბის ეგიდით იმათმა დააფინანსეს ნაწილობრივი წამოსვლა მაგალითად ბრაზილიის ნაკრების, ასევე არგენტინა თავისი თანხებით წამოვიდა საქართველოში და ну რასინგი ტოპ დიდი ხანი ემზადებოდით ამ ტურნირს და იგი იცით რა დაგეგმილი ადრე იყო სხვადასხვა ფორმატით დიდი რაოდენობით გუნდების მონაწილეობით სუფთა კომერციული ტურნირი ყოფილიყო მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო ზუსტად რაღაცა ну პრაქტიკაში რაც ხშირად ხდება ამ მიზეზებიდან გამომდინარე ფორმატი შეიცვალა, თუმცა რეალურად 4 გუნდიანი ფორმატი ყველაზე რეალური იყო და ლოგიკური იყო, იმიტომ რომ სადღაც უფრო დიდი 6, 8, 12 ეს უკვე რაც მინიმუმ თვეზე გაგრძელებული ცალსახად მეც რაფში არ არის ძალიან დიდი შესვენებები ჭირდება. ორ დღეში ერთხელ ვერ ითამაშებენ. ეხლა ჩვენს ბიზნეს გადაცემა ვარ და თქვენს ვინაიდან მარკეტინგის მენეჯერის დამდებით ამ შემთხვევაში საინტერესოა ბიზნესის ჩართულობა უშუალოდ ტურნირის ორგანიზებაში, აი ქართული კერძო ბიზნესი თუ არიან, თუნდაც არა ქართული, ასე ვთქვათ, ზოგადად ბიზნესი ხო, ნუ ეს იდეალური სამყარო. არა ქართული იდეალური სამყარო იყო, რომ არგენტინა წამოვიდა თავის თანხით და ბრაზილიის ნაკრების ტრანსპორტირება მსოფლიო რაგბმა დააფინანსა და წამოვიდა. TBC რა თქმა უნდა, TBC ტრადიციულად მონაწილეობს, ჩვენი პარტნიორი არის, რა ვიცი, გენერალური სპონსორი თუ რაღაცა, თუმცა TBC ყოველთვის არის იმ ზღვარზე ჩვენი
საერთაშორისო თუ ნებისმიერი წამოწყების რაც უნდა დავაპიროთ და გავაკეთოთ. ამ ტურნირში შესაბამისად. ამ ტურნირში შესაბამისად. დანარჩენი თვითონ დანარჩენი ყველა სეგმენტი ფაქტიურად არის ღია, იმიტომ რომ ეს ანაკრები პირველად შემდგარია და აქ არანაირი ვალდებულებები არც მაისურზე წარწერის, არც რაიმე შეზღუდის თვითონ ბიზნეს სექტორის არ არსებობს. შეთავაზებები გაქვთ გაკეთებული? შეთავაზებები გაკეთებული გვაქვს, ველოდებით პასუხებს რამოდენიმე კომპანიიდან, მაგრამ ეს გვიან არ არის თვითონ მოცულობით და დაფარვით საკმაოდ საინტერესო არის თვითონ სტადიონზე, ლოკომოტივის სტადიონზე ჩატარდება 28 ივლისს, დიახ, ყველა თამაში 28 ივლისს და 3 აგვისტოს იქნება 7 საათზე და 10-ის ნახევარზე დროც ისეთია, რომ აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება სამსახურიდან პარასკევს არის მეორე სამში და ამიტომ სამსახურიდან ასწრებს საქართველოს ნაკრების თამაშებზე. ადაპტირებული არის სრულად. თვითონ სეგმენტები იცით როგორ არის დაწყებული რამოდენიმე 1000 ლარიდან დამთავრებული რაღაც 50-60-ს უკვე მაისური წარწერა, ტელევიზია, სრულზე არჩევანზე და შესაძლებლობებზე არის. სხვათა შორის ეს არა მარტო ამ ტურნირს ეხება რა, აბსოლუტურად ყოველთვის ისე არის სეგმენტირებული და დანაწილებული პატარ-პატარა ნაწილებად ქვემოდან დაწყებული, ყველაზე იაფიდან დაწყებული ზემოთ ასული, რომ შესაძლებლობა აქვს, აი აბსოლუტურად ყველა უმცირესი ბიზნესიდან დაწყებული დამთავრებული ტოპ კომპანია. ვინც გვიყურებს, კარგი სიახლე უნდა იყოს ის, რომ ცარიელი არის ამ ხრივ ჯერჯერობით ხაშა ამ ტურნირიდან გამომდინარე და შანსი გაქვთ, რომ საქართველოს რაგბის ნაკრების სპონსორები გახდეთ ალბათ რომ არ არის ბევრი შეთავაზება თქვენი მისამართით ფასებიც რაც გავიკეთ არ არის ისეთი ალბათ ნებისმიერ უცხოურ ქვეყანაში იმ დონის ნაკრები რო ყავდეს რაც საქართველოს არის სასაცილოც არ იქნებოდა ამ რეალობაში ვართ ამ მოცემულობაში ვართ სამწუხაროდ მაგრამ ხო გეუბნებით აი ნებისმიერი თან იცით რა არის ეს არ არის ზედმეტი თავისქება იმ მოცემულობით რაც არის საქართველოს ნაკრების გაშუქება და ის ფენა რასაც რომელიც უყურებს ეს რამოდენიმე ასეულათასობით არის Facebook-ებზე და ასე შემდეგ თქვენი შემოტანილი თუ შემოსული ამ სივრცეში რეკლამის თვალსაზრისით საკმაოდ დიდი დაფარვა. ხო, რაც მაყურებელი არ აკლია არ სტადიონზე, არ ტელევიზიით შესაბამისად მოცულობა რა მასაჟ შეგიძლია გაიტანო შენი პროდუქტი რეკლამა ძალიან დიდია. ბატონო მიხეილ, სამწუხაროდ დრო არ გვაქვს. გავაგზავნოთ, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვენოთ და მოკლედ რომ ვიპასუხოთ, შეიძლება თუ არა მეცეს ტრადიციულ სახე ამ ტურნირს. აუცილებლად. გაფართოვდა. კი, აუცილებლად მაგაზე არის საუბარი. თავიდან დავიწყეთ ძალიან ტოპ კლუბები იყო აქ მამუკა გორგოძეს ტულონზეც იყო საუბარი და რაღაცა მიზეზის გამო ჩაიშალა ტურნირი გაფართოვდება და იქნება უფრო მეტი ტოპ გუნდები და ტოპ ვარსკვლავები ნამდვილად რაღაც აგვისტოში უკვე შეიძლება ვიცოდეთ რომ ჩატარდება ძალიან კარგი ტურნირი რომელიც კარგი თანახავი იქნება მოკლედ წარმატებები საქართველოს ანაკრებს ცხადია წარმატებები ამ ტურნირს დიდი მადლობა მიხეილ ხარატი იყო ჩვენი სტუმარი რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორი სპორტული რუბრიკა საქმიანი დილა შამი დასრულებულია გემშვიდობებით მადლობა რომ გვიყურეთ საქმიანი დილის ბოლო ნაწილში ნინო ზაბახიძის რუბრიკის დროა საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ახალ სოციალურ პლატფორმას გაკვეცნობს უკვე ერთი თვეა რაც აგროფეისში პორტალი შეიქმნა ფერმერების და დარგში მონაწილე ყველა რგოლის კომუნიკაციის ინფორმაციის გაზიარების და ეფექტური სავაჭრო ურთიერთობების ჩამოყალიბებისათვის რისთვის და რა მიზნებით ფუნქციონირებს აგროფეისი ხუთენოვანი სოციალური ქსელი ნინო ზაბახიძე მას პინძლობს რუსუდან გიგაშულს მე მოსწოროთ ამ უყურს თუ გიგაშულს პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერს ნინო მოგესალმები და მესალმები შენ სტუმარს მოგესალმები ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელს მართლა ძალიან საინტერესო პორტალია როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ 21 საუკუნეში ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგიებს უნდა ეფუძნებოდეს და განსაკუთრებით გაადვილდეს კომუნიკაცია რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვის არა მხოლოდ იმ კუთხით რომ მათ პროდუქცია აწარმოონ არამედ მათ უნდა ქონდეთ საშუალება რომ მარტივად მოახდინონ პროდუქციის რეალიზება ასევე ყველა შეკითხვა რომელიც უჩნდება ფერმერს ქონდეს დროული ინფორმაცია სულ თითქმის ამაზე საუბრობთ
საუბრობდით, რომ გამოწვევა ძალიან დიდი იყო, კომუნიკაციის ნაკლებობა არსებობდა და დღეს პრინციპში ეს პრობლემა ნაწილობრივ მოხსნილია აგროფეისიდან გამომდინარე, გულისხმობ ნაწილობრივ იმიტომ, რომ ბევრი რეგიონია კიდე და სოფელი ისეთი, რომელსაც ინტერნეტი ჩვენ და სამწუხაროდ დღეს არ აქვს, თუმცა აქვს ჭკვიანი ტელეფონები, ზოგან კარგად იჭერს, ზოგან საერთოდ ვერ იჭერს, ნაწილობრივ ეს პრობლემას ეხმარება, თუმცა ეს მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი მე ვფიქრობ არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ განათლება მაინც დეფიციტურია ჩვენ ქვეყანაში და სწორედ აგროფეისი უწყობს ხელს, რომ ონლაინ კონსულტაციები ქონდეთ ფერმერებს, მიიღონ ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდებათ სახლიდან გაუსვლელად, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმევ, რომ უფრო მეტი არის განათლების ინფორმაციის და ბაზართან წვდომის კუთხით გასაკეთებელი ჩვენ ქვეყანაში. რუსო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი ძალიან კარგი იქნება თუ შენ თვითონ ახსნი, ხა ალბათ დიდი ახსნა არ ჭირდება, რატომ გადაწყვეტეთ აგროფეისის შექმნა, თან რაღაცა Facebook-ი და აგროფეისი თითქოს უკვე ისეთი გათანამედროვებულია, რომ ერთმანეთთან რაღაცა კარგ თანხვედრაში არის. იქნებ უფრო მეტი ინფორმაცია შენ გითხრა რა იყო ამისი მიზეზი. ხო. პრინციპში ის რომ ჩვენ ყოველდღურად გვიწევდა ურთიერთობა ფერმერებთან და წლების განმავლობაში დაგროვილი ეს გამოცდილება, რომელიც უკავშირდება ყოველდღიურ შეკითხვებს, ინფორმაციის დეფიციტს, სწორედაც რომ არაეფექტურ სავაჭრო ურთიერთობებს, კომუნიკაციის პრობლემებს, რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო 21 საუკუნეში, თუ არა რაღაც ონლაინ პლატფორმა სისტემური ხასიათის, რომელიც დააკავშირებდა ადამიანებს სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან და უფრო ეფექტურს გახდიდა მათ ყოველდღიურ საქმიანობას, უფრო გაამარტივებდა მათ საქმიანობას და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ეს მივმართეთ ერთ-ერთ დონორ ორგანიზაციას მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამას, რომელიც გვერდში დაგვიდგა და 2 წლის განმავლობაში ვიმუშაოთ პროგრამულ მხარეზე და სულ რაღაც ერთი თვე რაც გაეშვა ეს პორტალი სატესტო რეჟიმში და ვფიქრობთ, რომ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა, ის ვინც კი ჩართული არის სოფლის მეურნეობაში, სხვადასხვა რგოლში, სხვადასხვა როლში და ვფიქრობთ, რომ ეტაპობრივად წლის ბოლომდე დაახლოებით 400-500 ადამიანს დავფარავთ მონაწილე რგოლს და უფრო ეფექტური გახდება მათი საქმიანობა. ეს არ არის მინდა აღნიშნო განსაკუთრებით, რომ მაყურებლისთვის ცხადი იყოს. ეს არის არავის საკუთრება, ეს არის საზოგადოებრივი პორტალი, პლატფორმა, რომელიც არის ყველასი იმისთვის, რომ მათ მიიღონ მეტი ინფორმაცია, ქონდეთ მეტი კომუნიკაცია, გაიმარტივონ სავაჭრო ურთიერთობები და ყველა სერვისი, რაც აქ წარმოდგენილია, არის უფასო მათთვის, მათ შეუძლიათ მოახდინონ საკუთარი პროდუქციის რეალიზება და უკავშირდნენ ბროკერებს, დისტრიბუტორებს, პირდაპირ სავაჭრო ქსელებს. ხშირად ჩვენ ქვეყანაში ახლა კარგად იცის პრობლემა, ძალიან მოუწესრიგებელია შუამავლების რგოლის პრობლემა. ხშირ შემთხვევაში გლეხის და ფერმერის მიერ ნაწარმოები პროდუქტი საბოლოო ბაზრამდე საკმაოდ მაღალი ფასნამატით მიდის. არ არის სტაბილურობაც ამ მხრივ და ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ დისტრიბუტორიც მოაწესრიგებს ამ პრობლემას, როდესაც ჭირდება სტაბილური მიმწოდებელი, განსხვავებული ნიშებიც მოიძებნება უკვე პორტალს აქვს შესაძლებლობა გაიფილტროს დარგის, რეგიონალური ნიშნის მიხედვით, ესა თუ ის მეწარმე, ამა თუ იმ მიმართულებით, აქ არის გადამამუშავებელი საწარმო იქნება თუ პირველადი პროდუქტის მწარმოებელი და დისტრიბუტორი იქნება სავაჭრო ქსელით უბრალოდ დაინტერესებული სუბიექტი, შეუძლია მოძებნოს კონკრეტული პიროვნებები ან პიროვნებათა ჯგუფი და მათ პირდაპირ დაამყაროს კომუნიკაცია და ევაჭროს ონლაინ სისტემით. ერთი რამ რო გავაკეთოთ ნათელი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს ონლაინ პლატფორმები რაც არის ერევად და შემდეგ თუ რაიმე უხარისხო მიიღეს, ყოველთვის ავტორს ედავებიან. ანუ ძალიან სწორად მინდა რომ მაყურებელს ესმოდეს, ორი მხარე იქნება, დარეგისტრირდება ფერმერი, რომელსაც აქვს პროდუქცია, დარეგისტრირდება ყიდველი, რომელსაც შეუძლია იყიდოს, თქვენ ხართ უბრალოდ კომუნიკაციის და შუამავალი, ანუ თქვენ არანაირ პასუხისმგებლობას არც ხარისხზე, არც რაოდენობაზე არ იღებთ. ეს არის უკვე მის კეთილსინციერებაზე. ანუ ამ შემთხვევაში როგორ არის ჩვეულებრივად მაყურებლისთვის ცხადი იყოს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია რომ მოხდეს აგროფეისიდან ისარგებლოს მისი საკომუნიკაციო იქნება თუ სხვა სერვისებით, რეგისტრირდება, როგორც Facebook-ზე, ზუსტად იმავე დაახლოებით იგივე პრინციპით გადის რეგისტრაციას, რეგისტრირდება კონკრეტულ როლში, შემდეგ ირჩევს ვინ არის, ფერმერი არის, შეუძლია საბანკო სექტორით დარეგისტრირდეს და ასე შემდეგ. ყველა, ანუ როგორც ფერმერი და მის ირგვლივ შემოკრებული ყველა და ირიბად მოსარგებლე სოფლის მეურნეობით, დიახ, რეგისტრირდებიან ესენი კონკრეტულ როლის მიხედვით და შემდეგ უკვე ამყარებენ ურთიერთობებს იმ ადამიანებთან, რომლებიც მათ აინტერესებთ. ჩვენ შეუძლიათ ატვირთონ იმ
ინფორმაციები, ფოტომასალა, ვიდეო მასალა, ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილი აქვთ ან სურთ დაგეგმონ, გამოიწერონ ესა თუ ის ინფორმაციები კონკრეტული მიმართულებების მიხედვით, მე თუ ვარ თქვა მეფუტკრე და არ მაინტერესებს მეცხოველების მიმართულება, მე მხოლოდ მეფუტკრეობაში ჩართულ ინფორმაციებს გამოვიწერ და სიახლეების სახით მე მომივა ეს ინფორმაცია, როგორც თქვა Facebook-ს აქ notification-ების სახით, ასევე შიდა შეტყობინებების სისტემა მუშაობს, რომელშიც თუ მე დავაგზავნი, მე შემიძლია შევქმნა ერთიანი შეტყობინება და დაუგზავნო სამიზნე ჯგუფს და ვინც არის რეგისტრირებული სამიზნე ჯგუფში, ყველას მიუღია ეს შეტყობინება, თუ მაგალითად ვყიდი თქვა ბიოლოგიურად სუფთა ხორბალს, სიმინდს, ნებისმიერ ინფორმაცია და დაუგზავნო ყველა დისტრიბუტორს, ყველა ანუ მე შემიძლია რომ მოვნიშნო რა მაინტერესებს და ასევე მიუვიდეს ეს შეტყობინება. ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ქვეყანაში დგას, ეს არის კომპეტენტური კონსულტაცია კიდევ ერთ-ერთი. ნუ სავაჭრო ეს ძალიან წამყვანი და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და უბრალოდ ბაზარი არ მქონდეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის, როგორ ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და მე ამაში მჭირდება კონსულტაცია. იქნება ეს აგრონომის, ვეტერინარის, სურსათმუნებლობის სპეციალისტის უბრალოდ ხარისხთან მიმართებაში და სტანდარტებთან მიმართებაში, ლაბორატორიული კონტროლი და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით არის განსაკუთრებულად კარგად დაგეგმილი და მოგვარებული ონლაინ მიმოწერის ინსტრუმენტი სპეციალისტებთან, როდესაც შეგიძლია უბრალოდ დაწერო ნებისმიერ შეკითხვა და დააგზავნო სამიზნე სპეციალისტებთან და თქვა თუ არის პირობითად ამ მიმართულებით 50 თუ 100 სპეციალისტი რეგისტრირებული, ყველას მიუვა და მათი მხრიდან შემოსული პასუხებიდან აირჩევს საუკეთესოს. ან შეხვალ მასთან კომუნიკაციაში ვისის დაგაინტერესებს. რაც ყველაზე მთავარია, როგორც თქვა ჩვენ ვირჩევთ ექიმს, როდესაც მივდივართ რაღაც კონკრეტული მიმართულებით სამედიცინო დაწესებულებაში და ვიცით ვის ვირჩევთ, შეიძლება უბრალოდ დავსირჩოთ, ვნახოთ ინტერნეტში, მოვიძიოთ ინფორმაცია ამა თუ იმ ექიმის შესახებ და ვნახოთ თქვა რა კონკრეტული ხარისხის მატარებელი და რა გამოცდილების. აქაც არის ეს ზუსტად ეს ინფორმაციული ხელმისაწვდომობა, ანუ მოვიკვლიოთ ინფორმაციას ვახდენ, მომეწონება თუ არა. ესეც არის, შეფასების სისტემებიც არის, ვარსკვლავური და მოწონების პრინციპით და შემდეგ კვირის ბოლოს სისტემა ითვლის და გამოყავს თავარ გვერდზე კვირის საუკეთესო სპეციალისტი, ვინც უფრო იაქტიურა, კვირის საუკეთესო ფერმერი, ვინც ყველაზე მეტად მაღალი შეფასებები მიიღო და ასევე იყო აქტიური ჩართული კომუნიკაციაში და საუკეთესო მომსახურება, ვინც გაწია მომსახურება და ამანაც მიიღო თქვა საუკეთესო შეფასება. ამასაც ითვლის სისტემა და შემდეგ უკვე ესეთი გარკვეული ფორმულის სახით გამოდის და ჯდება მთავარ გვერდზე ფოტოთი თქვა პირობითად ნინო იყო საუკეთესო თქვა მომსახურების სფეროდან და გამოჩნდა ეს ადამიანი უკვე მთავარ გვერდზე. ანუ ექსპერტების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ სადაც არ ჩავდივართ რეგიონში და ნამდვილად კარგად იცი ეს პრობლემა რამდენად მნიშვნელოვანია ამა თუ იმ კულტურასთან თუ ცხოველთან მიმართებაში საუკეთესო ექსპერტის კონსულტაცია. ამ შემთხვევაში აქ წარმოდგენილი არიან დღესაც და კიდევ უფრო ძლიერდება ეს მხარე, იქნება წარმოდგენილი მთელი საქართველოს მასშტაბით ექსპერტები და მე თუ ვცხოვრობ პირობითად ყვარელის რაიონის სოფელ გავაზში, შემიძლია უბრალოდ სამეგრელოდანაც მივიღოთ ხილთან დაკავშირებით კონსულტაცია, ვთქვათ, იმიტომ რომ შესაძლოა იქ უფრო მეტი გამოცდილება აქვს სპეციალისტებს ონლაინ საშუალებით. ანუ ეს კომუნიკაციის თემა უკვე მოხსნილია. უკვე ტელეფონის გარდა იქ რა თქმა უნდა სატელეფონიც მითითებულია, ელფოსტაც მითითებულია ამა თუ იმ ადამიანის, მაგრამ უბრალოდ შიდა შეტყობინების სახით შეიძლება უკვე კონკრეტულ სამიზნე ჯგუფს დაუკავშირო და მიიღო ეს მათგან ეს რეკომენდაციები და უკვე მერე თავად გადაწყვიტო. პროგრამად შეხვიდე მათთან. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ხშირად ჩვენ რაც გვიწევს ხოლმე და ალბათ ჩვენც ძალიან დიდი გამოცდილება გამემართულებით ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით შემოსული შეკითხვების, ჩვენთან შემოსული შეკითხვების დიდი პროცენტი დგას რა სახელმწიფო პროგრამებია, რა გრანტი მივიღო და ფინანსები როგორ მოვიპოვო. ეს ყველაფერი ასევე იქნება წარმოდგენილი, მათ შეუძლიათ უბრალოდ ზოგადად დაწერე რომ მე ვარ თქვა ესა და ეს ფერმერი მყავს 100 სული საქონელი, აქა და აქ ვარ ლოკალიზებული. რომელ პროექტში მიიღოს მონაწილეობა? არა, თვითონ აგზავნის უკვე ამ შეკითხვას და მონიშნავს ვის უგზავნის. ერთის მხრივ თუ ფინანსები მესაჭიროება ყველა საბანკო სექტორს დავუგზავნი და უკვე საბანკო სექტორი იქნება გამომხმაურებელი, ვთქვა და უკვე იქ წავა შეთავაზებების მხრივ, შეხედავს ვთქვა რომელი ბანკი უფრო საუკეთესო შეთავაზებას მისცემს, ბანკი იქნება მიკროსაფინანსო, იქნება კონკრეტულ ლოკაციას აერჩევს და უკვე მათგან ეს შემოვა, ასევე სახელმწიფო პროგრამებს მონიშნავს და სახელმწიფო პროგრამებთან მივა. ასევე ჯგუფების მიხედვით შეიძლება ვთქვა იგივე თქვენი ასოციაციას წარმოდგენია, თქვენი ასოციაციის შიდა ჯგუფებში შეიძლება ვთქვა ვინც მონიშნა რომ ის არის ფერმერთა ასოციაციის წარმომადგენელი, შეიძლება ქონდეს რაღაც კონკრეტული შეკითხვა, იმიტომ რომ ყავს გამოცდილი ფერმერები და ფერმერს გაუზიარებდეს გამოცდილებას და მონიშნოს და დაუგზავნოს. ანუ როგორ არის იცით რომ ძალიან ბევრი ინსტრუმენტია. ძალიან ბევრი ინსტრუმენტია, ეს ინსტრუმენტები არის
ერთხელ უნდა დაუჯდეს ადამიანი, ჩახედოს და მე ვფიქრობ, რომ შემდეგ უკვე ძალიან აქტიურად გამოიყენებს და მიხვდება, რომ ძალიან მარტივად შეძლებს დაძლიოს ესა თუ ის საკითხი ერთი ფანჯრის პრინციპით. ანუ სახლიდან გაუსვლად შეუძლია გაყიდოს პროდუქტი, მიიღოს კონსულტაცია, დაგეგმოს ესა თუ ის ღონისძიება. ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მოქნილი ის არის გამოიწეროს აგრო და ვეტ კალენდრები. და ჩვეულებრივ ის მუდმივად აუნთებს, რომ ეხლა ეს გასაკეთებელი და ახლა ეს არ იქნება ზოგადი. თქვა თუ მაგალითად ანტიჰელმინთური დამუშავება ჩაატარე, ეს არ იქნება ზოგადი, იქნება ძალიან კონკრეტული. რაზე ჩაატაროს, კონკრეტული სარეკომენდაციო საშუალებები რითი ჩაატაროს, მაგრამ ეს შეუძლია არ გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, შეუძლია გაითვალისწინოს, რომ ეს არის პროფესიონალ მეცნიერთა ჯგუფის მიერ შედგენილი რეკომენდაციები, იგივე აგრონომიაშიც თუ ვეტერინარიაშიც შეუძლიათ გაითვალისწინოს, შეუძლია არ გაითვალისწინოს და უკვე ჩაეკითხოს შიდა ექსპერტთა ჯგუფს, რომ მე მაგალითად აგრო კალენდარში თუ ვეტ კალენდარში ვნახე ესა თუ ეს რეკომენდაცია, თქვა პირობითად ჭრახზე დამუშავება. ხო, მე მირჩევენ რომ ესა და ეს გამოვიყენო, ვარ ლოკალიზებული აქ-აქ ეს გამოვიყენო თუ მირჩევთ უფრო უკეთეს და მე ექსპერტები რა თქმა უნდა სხვადასხვა საკითხებს ურჩევენ, იქ დისკუსიის ელემენტებიც იქნება, შეტანილი კომენტარის პრინციპიც არის. კიდევ ბევრი ეტაპობრივად ემატება სიახლეები, მაგალითად ხა მექანიზატორის ფუნქციაზე ვმუშაობთ, როდესაც ადამიანს შეუძლია მის ლოკაციაში უკვე დაინახოს რა მექანიზაციის ცენტრებია და ონლაინ დაუკავშირდეს და მოახდინოს ერთგვარი გამოწერა და ის შემოუერთდება სერვისი, ხო, ვინც შემოუერთდება, მაგათ ეს სერვისი იქნება უკვე დაჯავშნილი მისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს პრობლემას დგას რიგებია მექანიზაციის გამოყენებაზე, იქნება თავის ფასები წარმოდგენილი, ასევე აქტიური მუშაობა მიდის ონლაინ მაღაზიასთან დაკავშირებით, როდესაც ასევე შეუძლია კონკრეტული პროდუქტი იქნება ეს ვეტერინარული პრეპარატი თუ უბრალოდ ინვენტარი თუ ნებისმიერი რამ გამოიწეროს და ნელ-ნელა, ანუ რაც ყველაზე მთავარია ეს პროგრამა არ შექმნილა სადღაც უცხოეთში, არ არის დუბლირება, არ მომხდარა. ქართულია და კარგია. ქართველი პროგრამისტების მიერ დაწერილი, ანუ ამ პროგრამის უკან დგას გუნდი, რომელიც მუშაობს, ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს, ქმნის და ცდილობს, რომ დახვეწოს და უკეთესი პროდუქტი შესთავაზოს მომხმარებელს და როგორც თქვა, გვინდა რომ ქართული ღვინო იყოს და კარგი და ჩანდეს სადღაც ქართული თაფლი, ასევე მოუწოდებ თქვა მაყურებელს, რომ ესეც ქართულია, გამოიყენოს და გქონდეს ჩვენი ქართული სოციალური ქსელი, როგორც საქმიანი და იყოს უფრო მეტად მოქნილი და მართლაც გამოადგეთ ყოველდღიურ საქმიანობაში. კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რაც მინდა დავემატებინა, ეს არის ის, რომ ეს პორტალი ამ ეტაპზე არის ხუთენოვანი და ემატება უკვე ვფიქრობ თურქულის დამატებასაც. ეს ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა ჩვენ რეგიონალური აზერბაიჯანული, რუსული, ინგლისური, ქართული და ეხლა უკვე თურქული ინტერფეისიც გვინდა დავიწყოთ. ეს სრულად ინტერფეისი გამართულია. ნელ-ნელა ჩვენ უკვე აზერბაიჯანში ვიპოვეთ, ანუ ყავს გუნდი, რომელიც უკვე აზერბაიჯანურ რეალობაზე იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი რეგიონალური სავაჭრო პარტნიორებიც გვინდა იყოს წარმოდგენილი ადგილზე და შიდა კომუნიკაცია ქონდეთ ადამიანებს. ოღონდ ამ შემთხვევაში საჭიროა ვისთანაც გააქვს ეს და გინდა რომ თქვა შენ შესახებ გაიგონ შენი პრეზენტირება მოახდინო. საერთოდ ეს პორტალი იმისთვისაც არის რომ საკუთარი თავის პრეზენტირება მოახდინო, უკეთ წარმოაჩინო, გაგიცნოს. საქართველოში სხვადასხვა რგოლის წარმომადგენლებმა ასევე შეიძლება უცხოეთშიც გაგიცნო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ იგივე აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან კონდეს კომუნიკაცია, როგორც ჩვენ ეთნიკურ ასევე აზერბაიჯანში, ჩვენი მთავარი პარტნიორი ვინც არის სომხეთში, თურქეთში და უკვე სხვა რეგიონალური ეს თქვა ჰაბივით შეიკრება და ერთმანეთთან ძალიან კარგი კომუნიკაცია იქნება. მაგალითად, რო შემოდის თურქეთიდან რაღაცები, გვაქვს ხოლმე რაღაც კითხვის ნიშნები, შეგვიძლია პირდაპირ ვკითხოთ მათ დაუკავშიროთ, მათი გამოცდილება გავიზიაროთ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ესეთი კარგი ინფორმაციისთვის. ვფიქრობ, ანა, ჩვენ ის გადაგჩენია, რომ მოუწოდოთ ჩვენ მაყურებელს და დაინტერესებულ ადამიანებს, რომ ჩაერთონ აგროფეიში. ქართულია და კარგია, უფრო მეტი შესაძლებლობა არის, რომ გქონდეთ ინფორმაცია არა მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე, არამედ სრულად ფლობდნენ ინფორმაციას, თუ რა ხდება ჩვენ, ისე ვთქვათ, მეზობელ ქვეყნებში. ხუთენოვანი პორტალი კიდე იმის საშუალებას მიცემს, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია არსებობდეს, უფრო მეტი, ისე ვთქვათ, ინფორმაცია გავიზიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ პროფესიულ სწავლებაზე, ხშირად ვსაუბრობთ სწავლის, ესე ვთქვათ, დეფიციტზე და ყველაზე სწორი არის, როდესაც პრაქტიკული ინფორმაცია მოდის სწორედ ფერმერიდან და ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანების გამოცდილება, რომლებმაც წლების წინ ეს ყველაფერი გაიარეს. ყველაზე მოკლე ინიექცია კიდე საშუალებას გაძლევს იმისი, რომ უფრო სწრაფად განავითარო შენი ფერმერული მეურნეობა განათლების კუთხით.
გარწმუნებული რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო პლატფორმა და პორტალი იქნება, რომელსაც აქტიურად გამოიყენებენ და შედეგებსაც აუცილებლად უახლოეს მომავალში მოვიკითხავთ. მათ შორის ფერმერებისგან რა შთაბეჭდილებები აქვთ, რა გამოსადეგი ინფორმაცია მიიღეს და რა რჩევებს უზიარებენ ძირითადად ერთმანეთს. მადლობა ნინო ზამბახიძის და რუსუდან გიგაშვილის აგროფეისჯის პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერს საქმიანდილას კი ამ რუბრიკით და სტუმრობით დღეს ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. სულ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაიწყება გვანცალღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერს ზუსტად 3 საათზე ბექა ბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.